უკვე ერთი წელია მთელი საქართველო აი ამ ქალის პრეზიდენტობას იტანს. სალომე ზურაბიშვილი ერთი შეხედვით კი გავს ჩვეულებრივ ადამიანს ამ ფოტოშიც ნუ ეს დიდი მოაზროვნის პოზაში ზის, მაგრამ სინამდვილეში ამ პიროვნებას მგონი, მე მგონი ასე და ასე მეჩვენება, თავის ნაცვლად მხრებზე ქოთანიაბია და შიგნით ტვინის ნაცვლად ლობიო უდუხს. რას ახარ ეძახიან მას მოღალატეო, რუსეთის აგენტიო და ასე შემდეგ, მაგრამ არა. აგენტობას და მოღალატეობასაც გონება სჭირდება, რომელიც სალომე ზურაბიშვილს უბრალოდ ან მართლა არ აქვს, ან როგორც მინიმუმი მისი მოხმარების ინსტრუქცია აქვს დიდი ხანი დააკარგული. მისი ქმედებებიდან და განცხადებებიდან გამომდინარე, მე ვაკეთებ მარტივ დასკვნას. ჩვენ გვყავს სულელი პრეზიდენტი. დიახ, ძალიან არ მინდოდა საჯაროდ ასეთი შეფასების გაკეთება, დიდი ხანია ვითმენ, მაგრამ სხვა გზას ეს პიროვნება არ მიტოვებს. ბევრად უფრო მძიმე სიტყვებიც მომდის ხოლმე თავში და მათგან ამჯერად ყველაზე მსუბუქი შევარჩიე. სულელი. სრულიად შემთხვევით, რომც მოხდეს და რამე ნორმალური რომც მოაფიქრდეს, ამის წესიარად გადმოცემის უნარიც კი არ გააჩნია. ისე იტყვის, რომ საბოლოოდ ყველაზე დიდი სისულელე გამოუვა. ოღონდ ეს ბუნებრივია არ ნიშნავს იმას, რომ ზურაბიშვილის გამოხტომებს ყურადღება არ უნდა მივაქციოთ და რომ ის ნაკლებად სახიფათოა, ვიდრე რომელიმე მოღალატე ან აგენტი. იარაღი ყველაზე სახიფათო ზუსტად ასეთი ადამიანის ხელშია, რომელსაც გონი და საღიაზრი არ მოეკითხება. სალომე ზურაბიშვილს კი ყველაზე დიდი სახალხო ლეგიტიმაციის მქონე იარაღი აქვს ხელში ჩაგდებული, ქვეყნის პრეზიდენტობა. და გაუჩერებლად ისვრის ყველა მიმართულებით, თანაც ისე რომ ვერც გათვლის სად გაარწმავს მომდევნო ტყვიას, იმიტომ რომ მისი ქმედებები ჯანსაღ ლოგიკას უბრალოდ არ ექვემდებარება. გაიხსენეთ, რა ხდებოდა ერთი წლის წინ, ზუსტად ერთი წლის წინ, როგორ ძალით შეტენა ფაქტობრივად ხალხს ბიძინა ივანიშვილმა ეს ქალი და დაპირება მოსყიდვებით თუ დაშინება მუქარებით, როგორ აიძულა მოსახლეობას მისთვის ხმა მიეცათ. ზუსტად ისე, სხვათა შორის, როგორც გუშინ აიძულა ადამიანებს თბილისში თავისუფლების მოედანზე შეკრება. ნუ, ფაქტია, რომ პირველი წელი ავად თუ კარგად გადავრჩით და ჯერ კიდევ ვარსებობთ. მაგრამ ხომ გახსოვთ კიდევ რამდენი წელი უნდა ავიტანოთ ამ ქალის ხუშტურები? კიდევ 5 წელი, კიდევ მთელი fucking 5 წელი. და არავინ იცის რა უბედურებას გადაკიდებს საბოლოოდ ეს შეურაცხადი ადამიანი. ასეა. გონივრულ არჩევანს გონიერი ხელისუფალი მოხავს ხოლმე სათავეში, მაგრამ როდესაც არჩევნებზე კარტოფილის და ხახვის სანაცვლოდ მისცემ ხმას, შედეგად აუცილებლად მიიღებ მადამ ლობიოს პრეზიდენტის ნაცვლად. ასე რომ, რაღა დაგვრჩენია ხალხო, მივირთვათ ჩვენს მიერვე შეკვეთილი ეს არაჩვეულებრივი კერძი, ცხელცხელი პირდაპირ ქოთნიდან. ოღონდ ყურადღებით ვიყოთ, ლობიოს ქოთნის ნაცვლად ბოლოს ღამის ქოთანი არ შევქჩეს სუფრაზე და შესაბამისად ლობიოს ნაცვლად შიგნით ის რისი სუნიც იდგა რამდენიმე დღის წინ პარლამენტში. კარგი, გააკრეთ, აღარ გვინდა. მე ვარ გიორგი გაბულია, ეს არის პოსტფაქტუმი, თქვენ ხართ მთავარი. გიგაბოკერია გამოკითხვაზეა დაბარებული. ამის შესახებ მას ცოტა ხნის წინ შეატყობინეს. ევროპული საქართველოს ლიდერის წინააღმდეგ განახლებულ გამოძიებაზე ჩვენ პირველად გუშინ მთავარის 9 საათიან გამოშვებაში გითხარით და როგორც ხედავთ, მეორე დღესვე ბოკერია უკვე გამოკითხვაზე დაიბარეს. თუმცა ის არ არის ხელისუფლების ერთადერთი სამიზნე. ამ საქმითაც ქართული ოცნება ერთდროულად რამდენიმე აქტიური ფიგურის განეიტრალებას ცდილობს. თათა ჩიკულაძე ჩაგვერთვება ახლა პირდაპირ ეთერში პირველი კომენტარით, რომელიც გიგაბოკერიამ უკვე გამოკითხვაზე დაბარების შემდეგ გააკეთა. თათა, საღამომშვიდობის, რას ამბობს გიგაბოკერი? ალბათ არ გაუკვირდა ის, რომ უნდა გამოცხადდეს პროკურატურაში გამოკითხვაზე.
ეს დღევანდელ საქართველოში გიორგი მე მგონი აღარავის აღარ უყვირს. 6 წლის წინანდელი საქმის მთავარი ფიგურანტი როგორც უკვე შენ თქვი გიგა ბოკერია არის. საქმე ეხება გიგა ბოკერიას თავმჯდომარეობისას უშიშროების საბჭოს მიერ საკონსულტაციო მომსახურებაში გაწეულ ხარჯებს. ამ საქმეზე გიგა ბოკერია 2013 წელს ერთხელ უკვე დაკითხეს, ხოლო 2014 წლის პროკურატურის განცხადებით ვიცით რომ გრიფის აიდუმლოადევს ამ საქმეს, თუმცა დღეს უკვე სხვა ფიგურანტებიც არიან ამ საქმეში, ესენი არიან ლევან თარხნიშვილი, ბათუ ქუთელია და დავით სიხარულიძე. ეს ადამიანები ამბობენ რომ ამ საქმის შესახებ მათ მედიიდან გაიგეს, ამ დრომდე არავის საგამოძიებო უწყებიდან ისინი არ დაუბარებია და მათ არ დაკავშირებიან. მედიიდან გაიგეს მას შემდეგ, რაც ჩვენი არხის გენერალური დირექტორი ნიკა გვარამია გუშინ დაუკავშირდა საქმის გამომძიებელს და კითხა თუ ვის და რის საფუძველზე მიმდინარეობს გამოძიება და თანაც ფორსირებულად. თავად გიგა ბოკერია კი დღეს საღამოს უკვე ხვალისთვის დაიბარეს პროკურატურაში, თუმცა მან იქ გამოცხადებაზე უარი თქვა და გამოკითხვა მაგისტრი მოსამართლის წინაშე მოითხოვა. თქვა თავის ინტერვიუში, რა იქნება ხო დაანონსა დაჭერები. ეხლა არ ვიცი სამდენად შორს თავლე, მაგრამ ეს ბუნებრივია ლოგიკურია მაგას გავს. ყალბი თავმდაბლობის გარეშე უნდა გითხრათ, რომ ერთი ან ორი პერსონის საკითხი ხო არ არის. ზოგადად არის ეს კლიმატი ამ აგონიის, ამ სამარცხვინო ლიდერის და მისი კლოუნების, რომ აი ამ მეთოდებით ცდილობენ საზოგადოებრივი პროტესტის ჩახშობას და გონიათ რომ ამ მეთოდებით ზოგადად ჩემზე არ არის აქ საუბარი, იმიტომ რომ გიგი უგულავას აქვს ბრალი წაყენებული, მელიას აქვს ბრალი წაყენებული, სხვა ლიდერებს აქვს ბრალი წაყენებული, უამრავი გამოძიება დაწყებული და ეს მიაჩნია თავის გადარჩენის გზად. ღრმად ხდება აქ ცალკეული პერსონების გამოთიშვა ან მათთვის რა გზავნის გაგზავნა არაფერს არ ცვლის. მას აქ ერთადერთი გამოსავალი ივანიშვილს. ან გაადგას ნაბიჯები განმუხტვისგან, ან უკან წაიღოს შეურაცხყოფა, რაც საზოგადოებას მიაყენა საარჩევნო სისტემასთან დაკავშირებით, ან გააგრძელოს ეს უტიფრობა, თუნდაც სხვადასხვა დაკითხვაზე დაბარებით თუ დევნით და სუდად დაამთავროს ძალიან მისთვის. ოპოზიცია კი თავის მხრივ ბიძინა ივანიშვილის მხრიდან ოპოზიციის განეიტრალების მცდელობაზე საუბრობს და ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ, რას ამბობენ ოპოზიციონერი ლიდერები, რომლებსაც დღეს ასევე დიპლომატიური კორპუსის წინ მოუწიათ პოლიტიკურ პატიმრებზე საუბარი. შეგახსენებთ, დღეს ასევე გაიმართა შეხვედრა საოცნებო საარჩევნო სისტემაზე, მესამე რაუნდი იყო და ისიც უშედეგოდ დასრულდა. დღესდღეობით მე პირადად არავინ არ შემხმიანებიან, კიდევ ერთხელ 13-ში კი. ეხებოდა რამოდენიმე, ასე ვთქვათ, არასამთავრობო ორგანიზაციების მოქმედებას. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, თუ პროკურატურა თვლის, რომ დღეს სხვა საქმე არ აქვს იმ კრიმინალურ ფონზე, იმ პრობლემების ფონზე, რაც საქართველოში ხდება, ეს ერთხელ კიდევ უჩვენებს, რაოდენ არაადეკვატური მთავრობა გვყავს და რაოდენ სწრაფად უნდა მოიშოროს ისინი ხელისუფლებიდან. ქართული ოცნება ვერასდროს ვერ იტანდა განსხვავებულ აზრს და ეს მთელი 7 წლის განმავლობაში მათ არაერთხელ გვანახეს. უბრალოდ ეს რაღაცნაირად ტალღისებურად ქონდათ ხოლმე პერიოდში ერთხელ. შეიძლება ეხლა მორიგი ტალღის ჯერი დადგა. არავითარი ეჭვი არ არის და არავითარი ეჭვი და კითხვის ნიშნები არ იბადება ამასთან დაკავშირებით, რომ ბიძინა ივანიშვილს სურს შურისძიების ახალი ტალღა დაიწყოს სწორედ ამ ადამიანების მიმართ. ამიტომ სახელმწიფოს მიტაცება, პოლიტიკური ნიშნით დევნა ადამიანების და რეალურად ჩახშობა ყველანაირი, ასე ვთქვათ, კრიტიკული აზრის სურს ბიძინა ივანიშვილს და ეს არის ზუსტად ის, რასაც ჩვენ ვუწოდებთ რუსული მეთოდებით ბრძოლას პოლიტიკური ოპოზიციის და არასამთავრობო სექტორის წინააღმდეგ. აგონიაშია ქართული ოცნება და გონია ეხლა რომ თუ პოლიტიკური ფიგურების მიმართ კიდე რაღაც საქმეებს გამოგქეკავს და დაიწყებს გამოძიებას, ვინმე გაჩერდება. ვერავის ვერ გააჩერებენ. ქართული ოცნება დამთავრებულია და ეს არის წყლის ნახვა უბრალოდ მათი მხრიდან. ეს არის აბსოლუტურად არაადეკვატური პასუხი ქვეყანაში არსებულ სიტუაციაზე. ეს ხალხი არის სკამებს ჩაბღაუჭებული ადამიანები და მეტი არაფერი. აი ამ სკამების შენარჩუნებისთვის ფიქრობენ ეხლა რომ თუ გიგა ბოკერიაზე და სხვებზე დაიწყებენ გამოძიებას, რამეს მიაღწევენ. ნოლი გაქვს შანსი და ვერაფერს ვერ მიაღწევთ. პოლიტიკურად მოჩხრეკვა რომ რამე ხომ არა აქვს ამას სადმე დაშავებული, იმიტომ რომ ეხლა მჭირდება რომ ის გამოდნეიტრალო, ეს პოლიტიკური და არასწორი мотиваცია. ასეთი გზით სახელმწიფო კარგავს მორალურ უპირატესობას შესაძლო დამნაშავეზე და სწორედ მე შესაძლო დამნაშავეები ხდებიან ამ ქვეყნის გმირები. ეს უნდა გაითვალისწინოს ყველა ხელისუფლებამ ყოველთვის, რომ ვითომ ახლა ებრძვის ვიღაცას და მე მგონი აძლიერებს.
ქართული ოცნების წევრები კი ამ საქმეზე ტრადიციისამებრ მთავარ არხთან კომენტარს არ აკეთებენ, ნაწილს პასუხი არ აქვს, ხოლო მათ ვისაც პასუხი აქვს, ამბობს, რომ ცხადია ამ საქმეს არაფერი კავშირი არ აქვს პოლიტიკურ დევნასთან. 8 წლის შემდეგ, როდესაც ამბობს, რომ მის წინააღმდეგ არის პოლიტიკური დევნა, ჩემი აზრით არასერიოზულია. რა თქმა უნდა, თუ კონკრეტული არგუმენტები არსებობს, თუ კონკრეტულ საქმეებზე არის გამოძიება, რას უნდა უპასუხონ პოლიტიკოსებმა, როგორც სხვა მოქალაქეებს, მათაც აქვთ ვალდებულება, რომ კითხვებს გასცენ პასუხი. მე არ ვფიქრობ, რომ ჩვენი ხელისუფლების მუშაობის სტილი და ჩვენი ხელისუფლების ღირებულება არის ის, რომ ოპოზიციონერები წინააღმდეგ და ოპოზიციონერების განეიტრალება ბჭყალებში მოახდინონ რაღაც მიმდინარე გამოძიება. ქალბატონოთია, თქვენ როგორც იუსტიციის მინისტრს, როგორ არ გაქვთ გიგაბოკერიასთან? გამოკითხვაზე, უკაცრავად, გამოკითხვაზე იყო 2013 წელს. არ მაქვს. ეხლა ჟურნალისტის სახელით რომ მოდის ბოკერია, ეგ არ არის მისაკუთრე ჩემთვის. ხო ბოკერია. ახლავე თქვენ პირადად არა, მაგრამ კარეგნობით არა ყოველ შემთხვევაში. კარეგნობით უკეთესად გამოიყურებით ბევრად. რას ეტყვის გიავოლსკი, ჩვენ ჟურნალისტ ცხადია, ეს მეორე ხარისხოვანია ცხოვრებაშიც და პოლიტიკურ პროცესებშიც. მთავარი რაც ვიცით ამ საქმეზე დამატებით არის ის, რომ საინფორმაციო ტექნოლოგიების ცენტრში და ასევე კვლევისა და განვითარების სააგენტოში, ეს არის არასამთავრობო ორგანიზაციები, რომლებიც თბილისში მდებარეობს, განჩინების საფუძველზე უკვე ჩატარდა საგამოძიებო ჩხრეკა, ასე ვთქვათ. თათა არის თუ არა ცნობილი ზუსტად რა დღეს და რა დროს არის გამოკითხვაზე დაბარებული გიგაბოკერია? თუ ეს უცნობია ჯერ ჩვენთვის. გიგაბოკერია დაიბარეს პროკურატურაში, თუმცა მას შემდეგ რაც მან უარი თქვა პროკურატურაში გამოცხადებაზე და გამოკითხვა მაგისტრი მოსამართლის წინაშე მოითხოვა, სავარაუდოდ ხვალ გახდება ცნობილი ზუსტად რომელ საათზე მოუწევს მას იქნისვა. კარგი, დიდი მადლობა თათა ჩიკულაძე გვერდებოდა პირდაპირ ეთერში ბოლო ინფორმაციით გიგაბოკერიას წინააღმდეგ განახლებული, გასუსხლებული საქმის დეტალებით. მადლობა თათა. ჩვენ გადავდივართ ძალიან მძიმე თემაზე, რომელზეც არაერთხელ გვისაუბრია აქ, მაგრამ ახალ-ახალი დეტალები ხდება ცნობილი. რამდენიმე წუთში თქვენ პირველად მოусმენთ არასრულწლოვან გოგონებს, რომლებსაც კამერის წინაშე სრულიად გაშიშვლებას აიძულებდნენ და პორნოგრაფიულ ფოტოებს უღებდნენ. ეს გოგონები თვითონ ყვებიან, რა მეთოდებით ითანხმებდა მათ ფოტოგრაფი. ჩვენს ხელში პირველად აღმოჩნდა ამ სკანდალური საქმის მასალები, სადაც ბავშვების ჩვენებებთან ერთად ეს სრულიად ამაზრზენი ფოტომასალა ცდებს. სიუჟეტზე მუშაობის პროცესში მეც ვნახე, უნდა გითხრათ, ეს სურათები და დამიჯერეთ. ისინი ბევრად უფრო შემზარავია, ვიდრე თქვენ წარმოგიდგენიათ. გაშიშვლებასთან ერთად ფოტოგრაფი გოგონებს სხვადასხვა პოზაში დგომას აიძულებდა და მათ შორის უკიდურესად უხამს პოზებში, რომელშიც დადგომასაც უფროსიც კი ვერ გაბედავს ხოლმე. გამოძიების თანახმად საქმეში ორი მთავარი ფიგურანტია, ეს არის თვითონ ფოტოგრაფი, რომელსაც მსგავსი დანაშაული ადრეც აქვს ჩადენილი და ერთი ქალი, რომელიც ფოტოსესიებს ორგანიზებას უკეთებდა და ბავშვთა პორნო ინდუსტრიაში ჩართო თავისი არასრულწლოვანი შვილიც, ძმის შვილიც, მათი კლასელებიც, ნათესავების და მეზობლების შვილებიც. ჩვენ შევეცადეთ უკიდურესად ფრთხილად მოუქცეოდით ბავშვებს, როდესაც მათ წერდით, რათა მათთვის დამატებითი ტრავმა არ მიგვეყენებინა. მშობლებმა თვითონ გამოთქვეს სურვილი და თანხმობა, რომ ისინი ჩაგვეწერა. ჩვენ გოგონები მათივე თანდასწრებით ჩავწერეთ, გადავიღეთ და როგორც კი შევამჩნიეთ, რომ მათთვის საუბარი მძიმე ხდებოდა, მაშინვე შევწყვიტეთ ინტერვიუ. ბავშვების ინტერესების დასაცავად მათი გამოსახულება დაფარულია და შეცვლილია მათი ხმაც. ეს ფოტოები ერთ-ერთი მთავარი მტკიცებულებაა, საიდანაც ირკვევა, რომ საქართველოში არასრულწლოვნებს პორნოგრაფიული შინაარსის ფოტოებს უღებდნენ. მას შემდეგ, რაც რამდენიმე მოზარდმა ჩვენთან საუბრის სურვილი გამოთქვა, მეურის თანდასწრებით ინტერვიუ ჩავწერეთ. მთლიანად მითხრა, რომ გაიხადა. ამ შემზარავ ფრაზას პორნოგრაფიის საქმის მსხვერპლი 12 წლის არასრულწლოვანი ამბობს. ჩვენ მას პირობითად თეას ვუწოდებთ.
გოგონას, რომელსაც მოდელობა ოცნებად ჰქონდა, გვყვება, რომ ამერიკელმა ფოტოგრაფმა კარლ უილიამსმა მას პორნოგრაფიული შინაარსის ფოტო ერთხელ გადაუღო. წელს ზემოთ შიშველი გადაღების შეთავაზება მეორედაც მიიღო, მაგრამ ამაზე აღარ დათანხმდა. პირველ ფოტოსესიაზე თავიან სახლში მივედით, როგორც ყოველთვის. გამოსაცვლელი ოთახიც იყო და იქ ვიცვლიდი და იქ სასტუმრო ოთახში დედა იყო ხოლმე და ერთად ყავას ვაუდნენ და ლაპარაკობდნენ. ვინ არის? თვითონ მშობელი, ვისთანაც ცხოვრობდა ეს ამერიკელი. მე და კარლი ვიყავით თავიდან, დედაც ესწრებოდა და მე უთხრეს, რომ ან გადაღებაში ხელს უშლიდა და მე გარეთ მელოდებოდა ხოლმე. თეა გვყვება, რომ თავდაპირველად მას ამერიკელი ფოტოგრაფი ჩვეულებრივ ფოტოებს უღებდა, რითაც როგორც მისი, ასევე თეას დედის ნდობა მოიპოვა. ჯამში სულ 14 ფოტოსესია შედგა, აქედან 4 გორში, 10 კი თბილისში. თეა არ გვიმალავს, რომ ოჯახმა გასამრჯელოც აიღო, მაგრამ ამბობს, რომ დედა ვერ წარმოიდგენდა თუ კი ეს თანხა შიშველი ფოტოსესიისთვის გადაუხადეს. მითხრა, რომ მეტი ფული იქნებაო და მეც მინდოდა ოჯახს რაღაცით დავხმარებოდი და თქვი ამერე აღარ გაგვიჭირდება. განვიცდიდი, რა თქმა უნდა. დედას არ ვითხარი, იმიტომ რომ მან ნიშნებდა, რომ ეს ჩვენი საიდუმლო იყოს რაღაცნაირად. ხო, არ ვიცოდი რომ პრობლემა თუ შეიქმნებოდა, მაინც ვფიცავარ, რომ დედამ არაფერი არ იცოდა და ტყუილს დაიჭირეს. მე ყველა მეხმარება, მაგრამ თქვენ თვითონაც იცით, რომ დედას ვერავინ არ შემისვლის. ოჯახს ამ ვერსიას ისიც უმყარებს, რომ მაშინ, როდესაც პორნოგრაფიის თემაზე პირველი დაკავებების სერია დაიწყო, თეა დედასთან ერთად დაზარალებულად ცნეს. 2 კვირის წინ კი მოულოდნელად დააკავეს. ყველა რო ერთიანად მოხარშა და ერთიანად ერთ ქვაბში ჩაყარა, ეგრე არ შეიძლებოდა. რავი, მე რომ მკითხო, ეგ ყველაზე დიდი შეცდომაა ჩვენი გამოძიებისა. სანამ დაკავება მოხდებოდა, ფსიქოლოგი დადიოდა ბავშვთან. ემჟამად როცა დაკავება მოხდა და ბავშვი უფრო ძალიან რთულ სიტუაციაში დადგა რა, რომ აი ესეთი პრობლემის წინაშე რომ დადგა, ფსიქოლოგიც აღარ მოდის, აღარავის აღარაფერი არ აინტერესებს. ჯიუტად ეს პირდაპირ არანაირი ზედმეტი იქ თქვა გადადიან და თქვა ვერსიის სახითაც კი არ ამუშავებენ იმას, რომ შესაძლებელია არ ცოდნოდა. და რატომ ახლა? თავიდან ჩემი დაცვის ქვეშ და ბავშვი იღებს დაზარალებული სტატუსს. ანუ გამოძიებად დარწმუნდა, რომ ნამდვილად ბავშვი ჩვენებებიდან სხვა ბავშვებიდან დედამის არაფერი მითო. მაგრამ რა ხდება ახლა? რამდენიმე ხნის შემდეგ გარკვეული პირები, ვინც რამდენიმე 4 თვის უკან დააკავეს, ისინი უკვე იწყებენ ჩვენებების მიცემას და ამბობენ, რომ ყველა იცოდა და ყველა საქმის ყურში იყო რა ხდებოდა. საინტერესოა, როგორ ხდება თეას და მისი დედის პორნოგრაფიაში ჩაბმა და რამდენად სარწმუნოა მოსაზრება, რომ ბრალდებულ დედას შესაძლოა არაფერი სცოდნოდა. როგორც საქმის მასალებიდან ირკვევა, თეას ბებიას დაუკავშირდა მისი მოსწავლის დედა. საქმის მთავარი ფიგურანტი, რომელიც გამოძიების ვერსიით მშობლებს და მათი არასრულწლოვან შვილებს პორნოგრაფიულ ქსელში ახვევდა. სწორედ მან შესთავაზა თეას პედაგოგ ბებიას შვილიშვილის ფოტოსესია. გაფორმდა კონტრაქტიც. გადაღებების პროცესში, რომელიც წელიწადი და 8 თვე გრძელდებოდა, ჰონორარის თანხა ეტაპობრივად 200-დან 1500 ლარამდე გაიზარდა. არ დაინტერესდა რატომ გაიზარდა ჰონორარი ესე? აი ზუსტად მაგას ვამბობ, რომ ჩემი დაცვის ქვეშ აქვს ძალიან ბევრი შეცდომა დაშვებული. შეცდომა დაშვებული. პირველი რომ არ დაინტერესდა, ვთქვათ, მეც ავტომატურად მიჩნდება ეს კითხვები, ვთქვათ, რატომ არ დაინტერესდა, სად მიდიოდა ეს ჟურნალი, სად ქვეყნდებოდა და ერთხელ მაინც ეთქვა, რომ აი მაჩვენეთ ეს ჟურნალი, მაგრამ იმდენად ენდებოდა ამ პიროვნებებს, რომ ერთი წამითაც არ გაფიქრებია, ეჭვათაც კი არ მიუღია, რომ შესაძლებელია რაღაცა პრობლემასთან მქონდეს საქმე. არც ერთ შემთხვევაში მას ეგუნა რომ ყველაფერი რიგზია და ადრე თუ გვიან ამითაც რომ დაინტერესდება, პრობლემა არ იქნება აჩვენეთ. უთხრეს რომ ან შესაძლებელია, არის ესეთი პიროვნება, ვინც დაინტერესებული ამ საკითხით, იღებს სურათებს, ჩვეულებრივ სურათებს, აი არაფერი პრობლემა არ გვაქვს ამ საკითხთან დაკავშირებით, იღებს სურათებს და ანუ სადღაც უცხოეთში იმბეჭდება რომელიღაც ჟურნალებში. როგორც ადვოკატი გვიყვება, მიუხედავად იმისა, რომ დედას თეა თბილისში თავად მიყავდა, პორნოგრაფიულ ფოტოსესიას არ დასწრებია. იცოდა,
რომ იმ კარის გაღება არ შეიძლებოდა, ვინაიდან შეეშლებოდა ხელი ფოტოსესიის გადამხებს. ერთხელ ჰქონდა მცდელობა, თუმცა ზუსტად გააჩერეს და ზუსტად ეს უთხრეს, რომ ყოიცი ზიანდება თუ შეიძლება არ იმასკოთ. ამერებით ეს ყველაფერი ჩანს. მე ვესაუბრი ამასთან დაკავშირებით ერთ-ერთ ქალბატონს, ვისაც ჰქონდა ნანახი, უბრალოდ კითხვა დაუსვი მას შემთხვევით ვიდეოს ყურების დროს, ანუ ის ჩართული იყო 4 თვით ადრე, ხომ არ გინახავთ, ჩემი დაცვის ქვეშ ყოფი შიგნით დარბაზში. და მან კატეგორიულად განმეცხადა, რომ არა, ნამდვილად ასეთ ფაქტს ადგილი არ ქონია. უშუალოდ პორნოგრაფიული შინაარსის ფოტოების გადაღების პროცესს ფოტოგრაფისა და არასრულწლოვნის გარდა პერიოდულად კიდევ ერთი პირი, საქმის მთავარი ფიგურანტიც ესწრებოდა. ამაზე ინფორმაცია მოზარდების ჩვენებებშია. მამის გარდაცვალების შემდეგ ჩვენ ძალიან გაგვიჭირდა და ვიცოდი, რომ ნახევრად შიშველი ფოტოების სანაცვლოდ კარლი გადაგვიხდიდა იმაზე მეც, ვიდრე ჩვეულებრივ გვაძლევდა ხოლმე, რაც ძალიან წაადგებოდა ჩვენს ოჯახს. აქედან გამომდინარე, დავთანხმდი კარლს და ფოტოსესიის დროს გავიხადე წელს ზემოთ. კარლმა რამდენიმე ფოტო გადამიღო და ყველაფერი ამით დასრულდა. ბოლო ფოტოსესიის დაწყებამდე იმ დროს, როდესაც ვიცვლიდი ტანსაცმელს, ოთახში მყოფმა მითხრა, რომ იმ შემთხვევაში თუ ფოტოსესიის დროს კარლი შემომთავაზებდა გაშიშვლებას, დავთანხმებულიყავი მას, რადგან ამაში ცუდი არაფერი იყო. ასევე მითხრა, რომ მთლიანი ფოტოსესიის განმავლობაში არ მომიწევდა შიშვლად ყოფნა. უბრალოდ ცოტა ხნით გავიხდიდი. კარლი გადამიღებდა ფოტოებს და შემდეგ ისევ ჩავიცმევდი, რაზეც დავთანხმდი. კარლმა შემომთავაზა, რომ წელს ზემოთ გავშიშვლებულიყავი, რაზეც უარი ვუთხარი. შემდეგი ფოტოსესიის დაწყებამდე, როდესაც შევედით გადასაღებ ოთახში, თან გოდეიდა, რომელმაც მითხრა, რომ დავთანხმებულიყავი კარლს და ფოტოგადაღების დროს წელს ზემოთ გავშიშვლებულიყავი. შემდეგ კი მან და კარლმა მითხრეს, რომ ეს ჩვენი საიდუმლო გახდება და ამას ვერავინ შეიტყობდა. ამის შემდეგ გოდეიდა ოთახიდან გავიდა, ხოლო კარლმა ფოტოგადაღების დროს მთხოვა, რომ წელს ზემოთ გამეხადა, რაზეც დავთანხმდი. თბილისის ერთ-ერთი ფოტოსესიის დროს კარლმა მთხოვა, რომ წელს ზემოთ გავშიშვლებულიყავი, რისიც თავდაპირველად შემრცხვა. თუმცა მცირეთი ყოყმანის შემდეგ მაინც დავთანხმდი. მე წელს ზემოთ გავიხადე და კარლმა სხვადასხვა პოზებში გადამიღო ფოტოები, ხოლო დასასრულს მთხოვა, რომ წელს ზემოთ ჩამეცვა და ისე გავსულიყავი ოთახიდან. ასევე ოთახიდან გასვლამდე კარლმა მითხრა, რომ ეს ჩვენი პატარა საიდუმლო იქნებოდა და ამის შესახებ არავისთვის არ უნდა მეთქვა. ადამიანი, რომელზეც მოზარდები საუბრობენ, საქმის მთავარი ფიგურანტია. 2015 წლიდან ამერიკელი ფოტოგრაფი. სწორედ მისგან ქირაობდა ბინას გორში. ამის შემდეგ კი ისინი თბილისში ერთად გადადიან. პორნოგრაფიული შინაარსის ფოტომტკიცებულებები გორის ბინაში არ აღმოჩნდა. გამოძიების ინფორმაციით, ასეთი მასალა მრავლად იყო თბილისში, სადაც ქალი დაახლოებით 2 წლის წინ შვილებთან და ფოტოგრაფთან ერთად გადავიდა საცხოვრებლად. სავარაუდო დამნაშავეები ერთად დიდი ხნის განმავლობაში ცხოვრობდნენ. თან საქმეში ბავშვთა ჩვენებებიცაა. ქალის უფლებადამცველი გვარწმუნებს, რომ მისმა დაცვის ქვეშ მყოფმა პორნოგრაფიული შინაარსის ფოტოგადაღებებზე არაფერი იცოდა. აღნიშნულის თაობაზე პირდაპირ უწყარი მტკიცებულებაც არ არის საქმეში იმის დასასრულებლად, რომ ჩემმა დაცვის ქვეშ მყოფმა ნამდვილად იცოდა, წინასწარ ქონა შეცნობილი, რომ ნამდვილად პორნოგრაფიული შინაარსის შემცველი ფოტოსურათების გადაღება ხორციელდებოდა. იგი, ასე ვთქვათ, იმ გაუგებრობის მსხვერპლი აღმოჩნდა, რაც საქმისთაც დასტურდება ჩემს ხელთ არსებული ინფორმაციით. მოწმეებზე ხორციელდება ინტენსიური ფსიქოლოგიური ზეწოლა პოლიციელების მხრიდან, მათ შორის არასრულწლოვან ბავშვებზე, რათა ბრალდების მხარის სასარგებლო ინფორმაცია იქნეს ასახული ოქმებში. სალომე კალაიჯიშვილი, ამერიკელი ფოტოგრაფი, შესახებაც გვიყვება და ამბობს, რომ სახელმწიფოს და განათლების სამინისტროს მეტი პასუხისმგებლობით რომ შეერჩია მოხალისე ინგლისურის მასწავლებელი კარლ უილიამსი, საქართველოში და მით უმეტეს გორის სკოლაში ვერ მოხვდებოდა. 2012 წელს იგი დაბრუნდა ამერიკის შეერთებულ შტატებში. იქ სწორედ ამ პერიოდში ბავშვთა პორნოგრაფიისთვის გაასამართლეს, იგი ხდიდა სასჯელს, რისი ასე ვთქვათ დასრულების შემდგომაც იგი დაახლოებით 2015 წლის აგვისტოს-სექტემბრის თვეში კვლავ დაბრუნდა საქართველოში. იგი ასევე ამ პერიოდშიც ეწეოდა პედაგოგიურ საქმიანობას. მის კითხვა თუ რატომ შემოუშვა სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურმა ადვოკატის დაცვის ქვეშ მყოფს ბრალდების მხარე სარგებლის მიღების მიზნით არასრულწლოვნების პორნოგრაფიაში ჩაბმას ედავება. მათ შორის არიან თავად საქმის მთავარი ფიგურანტის შვილები, ძმისშვილი, დეიდაშვილის შვილები, სხვა ახლო ნათესავები და შვილის თანაკლასელები. ჩვენ ამ არასრულწლოვნების ნაწილის მეურვეებს ვესაუბრეთ. ისინი ამბობენ, რომ გარემოების მსხვერპლნი არიან და არ იციან, რომელი ვერსიის ირწმუნონ.
ვართ გარემოების მსხვერპლი იმ კუთხით, რომ იყო ნდობის ფაქტორი, რომ ნათესავი იყო, ის თავის შვილებს ცუც არ მოუწადინებდა და ცუც არ გაუკეთებდა და შესაბამისად არც თავის, ასე ვთქვათ, დიშვილს. ჩვენი ოჯახი არის ფაქტობრივად განადგურებული და შოკირებული. ამჟამად პატიმრობაშია 16 არასრულწლოვნის დედა და რიგ შემთხვევებში ორივე მშობელი. ისედაც მძიმე სოციალური და ფსიქოლოგიური წნეხის ქვეშ მყოფი მოზარდები მშობლების გარეშე საკუთარ თავთან და ფიქრებთან მარტო დარჩნენ. ახლა მათი ფსიქოემოციური მდგომარეობა ძალზედ რთულია. გვეუბნებიან, რომ მათთან ფსიქოლოგებიც არ მუშაობენ. ეს კაცი თვითონ ფსიქოლოგიური ზეწოლას ახდენ და ბავშვებს არ ვიცი. შენს ეხდენ და ძალიან ცუდად ვიყავი თან მეშინოდა კიდევაც. მეთქი ეს დედამ რო გაიგოს, რავი, არ ვიცი რა მოხდებოდა და რავი. მე მთავსობრალებ ამ ყველაფერს. ისეთი ოჯახი რო აი ციხისთვის არ ვიცი. ნებისმიერი ყველა ცოდვა, მაგრამ აი ამან უყო. როგორც ჩვენთან შესახვედრად შეკრებილი გორის სამი სოფლის მაცხოვრებლები გვეუბნებიან, ისინი ბოლო დროს დატრიალებულმა ტრაგედიამ გააერთიანა და შეაძრწუნა. 4 თვეზე მეტია ეს თემა მათი ფიქრის და მსჯელობის მთავარი საგანია. ხალხი ამბობს, რომ შესაძლოა დაკავებულთა რიცხვი კიდევ გაიზარდოს და კიდევ უფრო მეტი ბავშვი დარჩეს მეურვეების იმედად. ადამიანები ფიქრობენ, რომ პატიმრობაში მყოფი მშობლების უმრავლესობა უბრალოდ გარემოებების მსხვერპლია. არ დამიჯერე, იმიტომ რომ რა ვიცი, ეგეთ მშობელ ხალხსა მეთქი, ცოლ თუქმარი დღე-დღე ასწორებდნენ 800 გრამიანი ბავშვი დაებადათ. აი ეს მე ბავშვიც არის და საუბარი. რაც ახლა წონა აქვს, თორე შეიძლება ნახოთ ის ბავშვი, იმის მე-3 4 იმიდან აქვს დახარჯული მაგ ბავშვის, იმის წონა აქვს დახარჯული მაგ ბავშვზე. ეგენი მაგას არ გააკეთებდნენ. თუ ესა ვიღაცამ არ უღალატა, თუ რაღაცა გააკეთეს, თუ ვიღაცამ არ უღალატა. მიუხედავად იმისა, რომ გამოძიება გრძელდება და არავინ იცის კიდევ რამდენი ადამიანი მოხვდება ბრალდებული სკამზე, ერთი და მთავარი ცალსახაა. ამ მასშტაბების და სიმძიმის საქმე ქართულ მართლმსაჯულებას დიდი ხანია არ ახსოვს. მე არ ვიცი უბრალოდ თუ იმ ქალს დაუმტკიცდა სასჯელი, რომელმაც საკუთარი ძმისშვილი და ფაქტობრივად მთელი რაიონის ბავშვები ჩართო ასეთ პორნო ინდუსტრიაში, არ ვიცი რა სასჯელი უნდა მიუსადაგოს მას მოსამართლემ. ამ საქმეზე სხვათა შორის ჩვენთვის ბევრად უფრო მეტი შემზარავი დეტალია ცნობილი, რომელსაც ახლა არ გაგაცნობთ ისევ ბავშვების ინტერესებიდან გამომდინარე. გადავიდეთ სხვა თემაზე. დღეს თბილისის ქუჩებში ძალიან ბევრ ადგილზე წარწყდებოდით კედლებზე საღებავებით დაწერილ აი ამავე შინაარსის წარწერას ამ ცხოვრების დედაც. ეს წარწერები მთელ ქალაქში არის სოლიდარობის გამოხატულება იმ მოზარდის მიმართ, რომელიც ამ წუთებში საავადმყოფოში სიკვდილ სიცოცხლის ზღვარზეა. მოზარდი ყველაზე რთულ გარდატეხის ასაკში, რომელსაც მოულოდნელად დაეღუპა მამა, რომელიც ერთი სკოლიდან მეორეში გადაიყვანეს, რაც ბავშვისთვის მძიმე სტრესია. მოზარდი, რომელიც უკიდურესი ფორმით ცდილობს ყურადღება მიიქციოს, ღამით შედის თავის ყოფილ სკოლაში და წარწერებით აჭრელებს კედლებს. ამის გამო ის პოლიციაში ხვდება, სადაც ის სამართალდამცველებს ფაქტობრივად თვითმკვლელობამდე მიჰყავთ. ის რაც სკოლის პედაგოგებს კედლებზე დახვდათ, ეს ხომ არ იყო უბრალო მავნებლობა, ეს ხომ საპროტესტო წარწერები იყო იმ ტრანსპარანტების მსგავსად, რომლებიც ახალგაზრდებს მიტინგებზე გამოაქვთ ხოლმე და რომლებითაც ცდილობენ საკუთარი ხმა გააგონონ უფროსებს. ეს მოზარდიც იგივეს შეეცადა. ამ წარწერებით ის ფაქტობრივად შველას ითხოვდა, ცდილობდა რომ მისი ტკივილი სხვებს დაენახათ. მას დახმარება სჭირდებოდა. ამ ცხოვრების დედაც ამბობს და წერს ის ამ ფრაზაში უკვე ჩანს უიმედობის და თვითმკვლელობის საფრთხე. ნუ თუ ეს ასეთი ძნელი მისახვედრი იყო, ნუ თუ მის პედაგოგებს არ გაუჩნდათ თავის ყოფილ ახსაზრდელთან გასაუბრების სურვილი, ვიდრე პოლიციაში დარეკავდნენ. სათვალთვალო კამერების დახმარებით პოლიციის გარეშეც ხომ შეეძლოთ ბავშვის ამოცნობა. მაგრამ მოზარდი სრულიად მარტო აღმოჩნდა საბოლოოდ სისტემის პირისპირ. ვთქვათ, სკოლას შეეშალა, მაგრამ სამართალდამცავი სტრუქტურა რისთვის არსებობს? როდესაც საჭიროა, მშობლებისგანაც კი სამართალდამცველებმა უნდა დაიცვან ბავშვი, იმიტომ რომ წესით მათ ყველაზე კარგად იციან, ან უნდა იცოდნენ, როგორ უნდა არასრულწლოვანთან მოქცევა და რას მოითხოვს კანონი. მაგრამ იმის ნაცვლად, რომ ბიჭი სოციალური სამსახურისთვის გადაეცათ, პოლიციელებმა ის როგორც ჩანს, ისეთი ფორმით გამოკითხეს და ისე დაემუქრნენ, რომ ისედაც სასოწარკვეთილი მოზარდი ზუსტად იმ კონდიციაში ჩააგდეს, რომლისგანაც უნდა დაეცვათ. ისე გამოდის, რომ ბავშვი თვითმკვლელობამდე სწორედ პოლიციამ მიიყვანა, იმიტომ რომ პოლიციიდან გამოსული და სახლში დაბრუნებული ბიჭი მე-9 სართულიდან გადმოხდა.
ბავშვი ახლაც საავადმყოფოშია. მან თვითმკვლელობა სცადა, მაგრამ ახლა მისი ორგანიზმი სიცოცხლისთვის იბრძვის. ბავშვები ყოველთვის აი ასეთი გზით გამოხატავენ იმას, რაც აწუხებ. ზოგჯერ შუშას ჩაამსხვრევენ, ზოგჯერ კედლებს მოხატავენ, მაგრამ ეს არის ბავშვის პროტესტი იმაზე, რაზეც წუხს. და ყველაზე ლოგიკური ამ დროს არის პირველ რიგში ვიკითხოთ, რაზე წუხს? რა აწუხებდა 15 წლის მოზარდს, რომელიც 10 დეკემბრის ღამით მწვანე სკოლის ეზოში გადაიპარა და თავისი გზავნილები დატოვა, დიდებისთვის გაუგებარი დარჩა. სკოლის ადმინისტრაციამ მხოლოდ გარე და შიდა დაზიანებები შენიშნა. შინაარსი არ წაუკითხავს. ახლა მთავარია ბავშვი გადარჩეს და სიცოცხლისთვის ბრძოლაში გაიმარჯვოს. ეს ის 9-სართულიანი კორპუსია, რომლის სახურავიდანაც პოლიციის განყოფილებიდან დაბრუნებული მოზარდი 11 დეკემბერს საღამოს 6 საათისთვის გადმოხდა. მიწაზე დავარდნამდე ბავშვი ჯერ ამ მანქანას დაეცა. 15 წლის ბიჭი კომაშია, მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა უკიდურესად მძიმეა. ჩემთან ერთად გაკითხეს. მაგრამ ცოტა ხნით ჯერ 3-5 წუთის იმით შევიდა შეიყვანეს პალტაში მეტი არ. მოხდა ის რაც მოხდა, მე ჩვენებაში წერია, სადაც განვაცხადე გამომძიებელთან მაღაზიებმა შეყვანილი განცხადება. იყო უზეწოლას ჰქონდა ადგილი. და როდესაც აღშტაბამდე თქვა უკან რაიმე სახის ზეწოლა იყო მასზე. არაფერი არ მეხვდა. ჩემი თავია ლუკა გადარჩეს და აი მე უკვე პროგია ისაუბრებენ ისინი თორე მე თავდამცავები ჩამოცელებულები არაფერი არ რა მოხდა პოლიციის განყოფილებაში? ამის შესახებ მოზარდის დედა მედიასთან შვილის გადარჩენის შემდეგ ისაუბრებს. საბედისწერო ნახტომამდე გამოძიება სისხლის სამართლის 118 მუხლით იყო აღჭრული, რომელიც მწვანე სკოლის გარე და შიდა ფასადის დაზიანების გამო აღიძრა. ამ ეტაპზე არავინ იცის რა გახდა სუიციდის მცდელობის ზუსტი მიზეზი. თუმცა ცნობილი ზუსტად მხოლოდ ის არის, რომ თავის მოკლა მას შემდეგ სცადა, რაც ის დიდუბე-ჩუღურეთის რაიონის პოლიციის განყოფილების დაკითხვიდან დაბრუნდა. პარადოქსია, მაგრამ ფაქტია, რომ საქმეზე გამოძიება თვითმკვლელობამდე მიიყვანის მუხლით შინაგან საქმეთა სამინისტროს იმავე განყოფილებაში დაიწყო, სადაც მოზარდი მანამდე დაკითხეს. საზოგადოებაში ატეხილი ხმაურის შემდეგ გამოძიებაში სახელმწიფო ინსპექტორის სამსახური ჩაერთო. შინაგან საქმეთა სამინისტრო მოზარდზე ნებისმიერი სახის ზეწოლას უარყოფს. ჩვენს ხელთ არსებული ინფორმაციით არანაირი სახის ზეწოლა პოლიციის განყოფილებაში არ განხორციელებულა, თუმცა იმ კითხვებს, რაც დღეს არსებობს საზოგადოებაში, აღნიშნულ ფაქტთან დაკავშირებით იძიებს საქმეს სახელმწიფო ინსპექტორის სამსახური და ყველა კითხვას ამომწურავი პასუხი ექნება გაცემული. აღიარებასთან დაკავშირებით მინდა მოგახსენოთ, არც პირველ დღეს და არც მეორე დღეს მის მიერ აღიარებითი ჩვენება არ ყოფილა დაფიქსირებული და საზოგადოებაში ვრცელდება მხოლოდ სრულ ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, რომ ზეწოლის შედეგად იქნა მიღებული აღიარებითი ინფორმაცია. დედასთან შეხვედრის შემდეგ კი ადვოკატი ამბობს, რომ პოლიციის განყოფილებაში ბავშვზე ფსიქოლოგიური ზეწოლა განხორციელდა. ის დაკითხვის დროს პოლიციელებთან მშობლის გარეშე დარჩა. ის შემდეგაც პოლიციის უფროსის ოთახიდან ატირებული დაბრუნდა. ისე გამოიკვეთა მშობლის ჩვენებიდან და მშობლის მოწოდებული ინფორმაციიდან, რომ ორჯერ იყო ეგეთი მომენტი. ერთხელ იყო დაახლოებით 10-15 წუთი, როდესაც გამოძიება თვითონ დაავარა მშობელს, რაღაც ნომერი მოეტანა სახლიდან, რომელსაც ინახავდა. ამ მომენტში დატოვა თვითონ პოლიციის განყოფილება და მეორე მომენტი იყო, როდესაც სავარაუდოდ ხელმძღვანელმა პირმა თავის ოთახში შეიყვანეს რაღაც წვენი და 2 თუ 3 წუთი იმყოფება და შეინთ ის შემდგომაც იმდენად დათრგუნული და იმდენად ასწრებებული და ანერვირებული გამოვიდა, ის შემდეგაც გადაწყვიტა კიდეც მოდი ვაღიარებ მაშინ რახან ეს ყველაფერი დამთავრდეს და რადგან ჩემი ძმისთვის გავაკეთებო, რომ ჩემო ძმამ არ გაგოს სწავლის უფლება. მინისტრის მოადგილე ადასტურებს, რომ გამოკითხვის დროს 15 წლის ბიჭს განყოფილების უფროსი მშობლის გარეშეც გაესაუბრა. რაც შეეხება გაყვანასთან დაკავშირებით იყო, აბსოლუტურად გიდასტურებთ იმ ინფორმაციას, რომ დაახლოებით 3-4 წუთი აღნიშნული ძველი დიდუბე-ჩუღურეთის სამმართველოს პირველი განყოფილების უფროსის მოადგილე გაესაუბრა არასრულწლოვანს, აღნიშნულ ფაქტს ადგილი ჰქონდა გამოკითხვის დაწყებამდე და რეალურად აღნიშნული ემსახურებდა იმ მიზანს, რომ არასრულწლოვანს მოვიდა უთანხმოება დედამისთან, იყო გარკვეული დაძაბულობა და ამ სიტუაციის განტვირთვის მიზნით მოხდა მასთან მხოლოდ 3-4 წუთი კომუნიკაცია. ამასთან მინდა აღვნიშნო, რომ რეალურად სხვა სახის, რაიმე სახის საგამოძიებო მოქმედება არასრულწლოვანთან მხოლოდ გამომძიებლის მონაწილეობით არ ჩატარებულა და როგორც უკვე მოგახსენეთ, ნებისმიერ სახის კომუნიკაცია, თუნდაც პირველადი დაბარება მოხდა მხოლოდ მშობლის საშუალებით. მადლობა. არასდროს არავინ მარტო ბავშვთან არ უნდა დარჩეს. თუ ის მოხდა, რომ 5 წუთით, თუნდაც 1 წუთით ვინმე მარტო დარჩა ბავშვთან, ეს არის ჩადენილი გადაცნობა მინიმუმ
რა დროსაც ზუსტად შესაძლოა ის მომხდარიყო, რაზეც ედავებიან კონკრეტულ ადამიანებს. მოზარდის 22 წლის ძმა ყვება, რომ 15 წლის ბიჭს პოლიციამ აიძულა აღიარებითი ჩვენება მიეცა. ჩემის თქმით შემდეგ ერთ-ერთმა პოლიციელმა გაიყვანა ცალკე და საკითხად არ ყავდა იქ დიდი ხანი რამდენიმე წუთს გრძელდებოდა, როდესაც გამოვიდა ოთახიდან იყო ატირებული და ყველაფერი აღიარა. თუმცა სახლში რომ მივიდა მაშინაც თქვა რომ არ ვარ მე დამნაშავე და მეორე დღესაც ასე ვთქვათ უარყოფითი ჩვენება მისცა. და ნუ შემდეგ მოხდა ეს ამბავი. ბავშვთა უფლებების დამცველები სიტუაციას საგანგაშოს უწოდებენ. ანა აბაშიძე ამბობს, რომ მოზარდთა მიმართ პოლიციელთა მართლმსაჯულების კოდექსი პოლიციის განყოფილებებში არ მუშაობს და ამას უკვე სისტემური სახე აქვს. ჩემი ყურით ბავშვებისგან მომისმენია, როგორ ექცევა პოლიციელი ქუჩაში მყოფ ბავშვს და განსაკუთრებით ბიჭ ბავშვებს, როგორ ისვავენ ისინი მანქანაში და როგორ ატერორებენ მანქანაში. და როგორ ზეწოლას ახორციელებენ, ისე რომ არც კვალი დატოვონ და სამხრე კამერებიც გამორთულია მაგ დროს. ანუ რისი თქმა მინდა, სისტემამ, რომელმაც განაცხადა, რომ მართლმსაჯულების ახალი კოდექსი მინდა, რომელიც ბავშვზე იქნება ორიენტირებული, ამ სისტემას, ამ კოდექსის არ სჯერა. მე ვფიქრობ, რომ ეს უნდა იყოს გადამწყვეტი მომენტი, რომ ამ სისტემამ ერთხელ და სამუდამოდ თქვას, რომ ის არის ყველაზე ცუდი ბავშვებთან მიმართებაში განსაკუთრებით და რეალურად არსებითად გარდაიქმნას. იმისათვის, რომ ბავშვზე მორგებული მიდგომა სრულად იქნეს განხორციელებული მართლმსაჯულების სისტემაში, უნდა შეიქმნას სპეციალური დანაყოფები, განსაკუთრებით პოლიციაში, რადგან პოლიცია პირველი კონტაქტი მართლმსაჯულების სისტემაზე. ამ ეტაპზე ასეთი დანაყოფი არ არსებობს, ჩვენ გვაქვს ინფორმაცია, რომ იგეგმება მსგავსი დანაყოფის შექმნა. პოლიციის განყოფილებაში მუქარა მხოლოდ მოზარდის მიმართ არ განხორციელებულა, ამბობს ადვოკატი. დედა ადასტურებს, რომ აღიარების მიზნით პოლიციელები მის 15 წლის შვილს უფროსი ძმისთვის სწავლის შეზღუდვითაც ემუქრებოდნენ. იყო მითითება, რომ მისი ძმა აკადემიიდან იქნება გაგდებული, იყო მითითება, რომ ის მოხდება იზოლატორში და სადაც მას უკვე მოუვლიან სხვანაირად, რომ მძიმედ დაისჯება. ანუ ფიზიკურ ძალადობაზე არ არის მათ საუბარი, ას თუ ისე მშობელი არ შესწრებიან მსგავს, თუმცა იყო სხვა მუქარა, რომელმაც ერთობლიობაში უკვე ისეთ დონეს მიაღწია, რომ ორივე ადამიანი არასწორად და მისი მშობელის დათრგუნა. აბა დამიჭირე. ეს ერთ-ერთია იმ წარწერებს შორის, რომელიც 10 დეკემბერს მწვანე სკოლის ადმინისტრაციასა და მოსწავლეებს წითელი საღებავით დახვდათ კედლებზე მიწერილი. მწვანე სკოლის დირექტორი და დამფუძნებელი ბაკურ სულაკაური ამბობს, რომ ადმინისტრაციამ 112-ში დარეკა. ეჭვმიტანილის პოვნის შემდეგ კი დაკითხვის დეტალებსა და სხვა გარემოებებზე მათ ინფორმაცია აღარ მიუღიათ, რადგან მოზარდი მათი სკოლის მოწაფე არ აღმოჩნდა. თავდაპირველად რომ შევხედეთ ყველაფერს ამ სურათს, თავიდან წარწერების შინაარსმა კი არ მიიქცია ყურადღება, არამედ მთლიან ყველაფერმა რაღაცა აწუხებდა ადამიანს. რაღაცა აწუხებდა და ცადია, რომ მას რაღაცა ტიპის დახმარება სჭირდებოდა. ამ დაკითხვაზე არ ყოფილვართ, ჩვენი წარმომადგენლიც არ ყოფილა და ვერც იქნებოდა, იმიტომ რომ დაკითხვას და გამოძიებას პოლიცია აწარმოებდა. შესაბამისად, ჩვენ არც უფლებამოსილი ვიყავით, იმიტომ რომ ჩვენი მოსწავლე არ იყო. ბავშვს რაღაცის თქმა უნდა სკოლისთვის. და მინიმუმ ჩემი ლოგიკური ქცევა იქნებოდა ამ ბავშვთან შეხვედრა. თვითმკვლელობა ძალიან რთული ფენომენია, ვერ ახსნით ერთი მიზეზით. მე ვფიქრობ, რომ ყველა დონეზე არის მიზეზი. გულშემატკივრობთ ყველა მოზარდს და იმედია, რომ ჩვენი ენერგია რაღაცნაირად რაღაცაში წაადგება, იმიტომ რომ სანამ ეს ტრაგედია მოხდა, ჩვენ ვერ დავეხმარეთ ვერავინ. ეს ავლენს იმას, რომ ეს მოზარდი თავის პრობლემის წინაშე იყო მარტო. ფაქტია, რომ ბავშვი ტრამვირებული იყო, ამბობენ ფსიქოლოგები. მან თავისი სათქმელი სკოლას დაუტოვა. პოლიციისთვის გადაცემამდე მისთვის ჯერ სკოლას უნდა მოესმინა. უპირველეს ყოვლისა ამ გზავნილის გაგება არის საჭირო. სკოლამ ვერ არ შეეცადა როგორც ჩანს. დაუძახა პოლიციას. ეს თქვათ, თუ არ იცის სკოლამ რა ხდება და რაღაც თავისთვის საშიშროებად აღიქვამ სიტუაციას, თქვათ ლეგიტიმური ნაბიჯია. მაგრამ მეორე მხრივ, როცა ყველა საზოგადოებაში შევიცხადებთ, რომ რატო დაუძახა პოლიციას, ეს ნიშნავს, რომ საზოგადოებაში პოლიციის მიმართ ნდობა არის ნულოვანი და ეს აგრეთვე ნიშნავს იმას, რომ პოლიცია განიცდება როგორც რაღაცა საშიში და ესეც პარადოქსი არის, რამდენადაც სოციალური კონტრაქტი დარღვეულია და პოლიცია კი არ იცავს მოქალაქეებს, არამედ ზოგ შემთხვევაში თვალებს თხრის და მერე დასჯა არ ხდება იმათი, ვინც ეს გააკეთა. პოლიციაც უკვე გახდა, ასე ვთქვათ, საშიში მოსახლეობისთვის და პარადოქსული სიტუაცია იმის მაგეროდ დაგვიცვას, ჩვენ ასე ვთქვათ, აღვიქვამთ როგორც საფრთხეს. სკოლა მინიმუმ ის ხო გაიგო, რომ გარკვეული
პროტესტია გამოხატული მის მიმართ. არ დაინტერესდა, რატომ გამოხატა ბავშვმა ესეთი პროტესტი. თქვათ, ჩადენილია სისხლის სამართლის დანაშაული. არ უნდა დაინტერესდეს, რომ ბავშვი, რომელიც მის ფარგლებში ცხოვრობდა პრაქტიკულად გარკვეული პერიოდის განმავლობაში, ამ სკოლას უპროტესტებს რაღაცას. მე ვფიქრობ, რომ მინიმუმ მორალური და აღზრდელობითი თვალსაზრისით სკოლამ უნდა იფიქროს მის როლზე, მაგრამ აქ მთავარი აქცენტი არის პოლიცია. რა თქმა უნდა და ეს არ უნდა შეგვეშალოს, პოლიციას ის რო არ გაეკეთებინა, რაზეც ედავებიან და სავარაუდოდ შესაძლოა ეს მართლაც მომხდარიყო, ეს ბავშვი დღეს იმ მდგომარეობაში არ იქნებოდა, რა მდგომარეობაში ვიცით რომ არის. ამ ცხოვრების დედაც, ამ წარწერებით მოძრაობას ირცხვილია დღეს თბილისის ქუჩები აჭრევა. მოძრაობამ ამ ფორმით მოზარდთა მიმართ ჩადენილ უსამართლობას სოლიდარობა გამოუცხადა. აი, სწორად ითქვა სიუჟეტში, ამაზე ჩვენ წინა გადაცემაშიც საუბრობდით, რომ იმის ნაცვლად, როდესაც აღმოჩნდები პოლიციის ხელში, პირიქით იმედი გქონდეს, რომ იმ ადამიანების ხელში ხარ, ვინც შენ დაგიცავს ყველა საფრთხისგან და დაიცავს შენს ყველა უფლებას. ამ შემთხვევაშიც პირიქით მოხდა ნამდვილად საზოგადოებაში ძალიან ბევრს ჰქონდა ასეთი რეაქცია, რომ პოლიციის ხელში აღმოჩენა ნიშნავს თითქოს სადამსჯელო რაზმის ხელში აღმოჩენას. იმის ნაცვლად, რომ ბავშვი უსაფრთხოდ ყოფილიყო პოლიციის ხელში, ისე გამოვიდა, რომ სწორედ ამის შემდეგ გადმოხდა ის შენობიდან. მე მას ჯანმრთელობას ვუსურვებ, გამოჯანმრთელებას, იმედი მაქვს, რომ მას აქვს გადარჩენის შანსი. ძალიან მძიმეა მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა, მის ვინაობას ჩვენ შეგნებულად არ ვასახელებთ, ვინაიდან ის არასრულწლოვანია, მაგრამ ვინ არის დანაშაული იმაში, რომ 15 წლის ბავშვი მე-9 სართულიდან გადმოხდა, საბოლოო გადაწყვეტილება აქაც ასეთ საქმეებში ზოგადად სასამართლომ უნდა მიიღოს და ამით ჩვენ გადავდივართ ჩვენი გადაცემის შემდეგ თემაზე. რამდენად სანდოა ჩვენი სასამართლო მაშინ, როდესაც მით უმეტეს მსგავს საქმეში შესაძლოა სისტემის ბრალეულობა იკვეთებოდეს. ერთწლიანი ბრძოლის შემდეგ ქართულმა ოცნებამ ამ კვირაში მაინც თავისი გაიტანა და უზენაეს სასამართლოში უვადოდ დაამტკიცა ის მოსამართლეები, რომლებიც პირველ რიგში არსებული სისტემის შენარჩუნებაში დაეხმარებიან ხელისუფლებას. უაღრესად კმაყოფილი სახეები კი ჰქონდათ ამ მოსამართლეებს, მაგრამ რამდენად მუდმივია რეალურად მათი უვადობა. შესაძლოა თუ არა დადგეს მათი შეცვლის საკითხიც, თუ შეიძლება ხელისუფლება. ეს ნამდვილად შესაძლებელია და ამის პრეცედენტებიც არსებობს ევროპაში. ჩვენთან ჯერ არ მომხდარა ასეთი რამ, იმიტომ რომ აქამდე უვადო მოსამართლეები უბრალოდ არ გვყავდა უზენაეს სასამართლოში. ახლა გვყავს, მაგრამ რამდენი ხნით? 2040-მდე, 2050-მდე? ნახოთ, იქნებ მხოლოდ 2020-მდე. შერჩევის პროცესში არ იყო გათვალისწინებული ვენეციის კომისიის ყველა რეკომენდაცია და მას მთელი რიგი მნიშვნელოვანი ხარვეზები, მათ შორის გამჭირვალე საერთაშორისო დამკვირვებლებისა და გუშინ დასავლეთმა უკვე ყველა დონეზე წითელი აუნთო ჩვენში იმ პროცესს, რასაც მოსამართლეთა უვადოდ დანიშვნას მოჰყვა. ევროსაბჭოს, ეუთოს, ამერიკის საელჩოსა თუ ვენეციის კომისიის დასკვნებში უკვე ერთნაირად ხმა შეწყობილად იკითხება, რომ პროცესი დარღვევებით მიმდინარეობდა და შესაბამისად ქართული დემოკრატიაც ყოველდღიურად უფრო და უფრო ბევრ კითხვის ნიშანს აჩენს. ჩვენ გვაქვს საქმე უპრეცედენტო შემთხვევასთან, რომ ამერიკის შეერთებული შტატები, ევროსაბჭო და ევროკავშირი ერთდროულად სხვადასხვა ენით ერთდროულად გმობენ ამ შედეგებს. ამაზე მეტი მართლა რა უნდა მოხდეს, მართლა გაეროს გენერალურმა მდივანმა უნდა გააკეთოს განცხადება თუ რომის პაპმა, არ ვიცი, ამაზე სერიოზული საერთაშორისო კრიტიკა მით უმეტეს იმ ფონზე, რომ ჩვენ ეხლა გავხდით ევროსაბჭოს თავმჯდომარე, იმ ორგანიზაციის მხრიდან, რომელსაც თავმჯდომარეობთ. მე ძალიან რთულად წარმომიდგენია. 14 მოსამართლე უვადოდ. უზენაესი სასამართლო დაკომპლექტებულია, თუმცა მანამდე იყო დიდი მარათონი, სადაც არასამთავრობო სექტორი და ოპოზიცია ქართულ ოცნებას მოსამართლეთა სიის ჩაგდებისკენ მოუწოდებდა. სწორედ მაშინ გამოიკვეთა ის 10 დარღვევაც, რის გამოც დასავლეთმა ასე ცალსახად ისაუბრა ქართული სასამართლოს პრობლემებზე. 20 ივნისის კენჭისყრა და მასზე გამოვლენილი დარღვევები. საქართველოს იუსტიციის უმაღლესი საბჭოს მდივან გიორგი მიქაუტაძის უზენაესი სასამართლოს მოსამართლეობის კანდიდატად დარღვევით რეგისტრაცია. იუსტიციის უმაღლესი საბჭოს მდივნის, როგორც იუსტიციის საბჭოს აპარატის ხელმძღვანელის ინტერესთა კონფლიქტი. უმაღლესი საბჭოს მდივნის ხელმისაწვდომობა სხვა კანდიდატების განცხადებაზე შიდა ელექტრონული პორტალის მეშვეობით.
უმაღლესი საბჭოს მოსამართლე წევრების თამარ ონიანისა და ირაკლი შენგელიას ინტერესთა კონფლიქტი. მთლიანად კანონდარღვევით შედგენილი კენჭისყრის შედეგების ოქმი. დიმიტრი გვრიტიშვილი, როგორც საბჭოს ხდომების არაუფლებამოსილი თავმჯდომარე. კენჭისყრის თაობაზე კანონის მოთხოვნების უგულველყოფა. სხდომების საჯაროობის ნაკლებობა, სხდომის დროისა და დღის წესრიგების დაგვიანებით გამოქვეყნების თვალსაზრისით. მოსამართლე წევრების მხრიდან სასამართლო ეთიკის სტანდარტების დარღვევა. ვენეციის კომისიამაც კი, რომელიც თავისთავად არ არის პოლიტიკური ორგანო და ძალიანერიდება ხოლმე მწვავე განცხადებების გაკეთებას კონკრეტული ქვეყნის მიმართ. ვენეციის კომისიამ ცალსახად მოუწოდა საქართველოს ხელისუფლებას, რომ თქვათ 28 პოსტი არსებობს, ხო 20-ვე თავისუფალი ადგილი არ დაეკომპლექტებია ამ პარლამენტს, იმიტომ რომ სოფლიოში არ არსებობს ალბათ დემოკრატიის პრეტენზიაზე მქონე ქვეყანა, სადაც ერთბაშად ამდენი მოსამართლე ინიშნება ქვეყნის უზენაეს სასამართლოში. მოსამართლეები უადოდ საშუალოდ 2050 წლამდე დაინიშნენ. ლეგიტიმურად ჩნდება კითხვა, თუ პროცესი თავიდანვე დარღვევებით წარიმართა და ამაზე თანხმდება დასავლეთი, რატომ უნდა ვზღოთ ეს ჩვენმა შვილებმა და შეიძლება შვილიშვილებმაც? როგორ შეიძლება ვეძებოთ სამართალი იქ, სადაც ჩანასახშივე კლანის და ნეპოტიზმის ნიშნებია? და თუ კი ჩვენი გზა არა რუსეთი, არამედ ევროპაა, რა ბერკეტები არსებობს პროცესიდან თავის დასაღწევად? შესაძლოა ისინი დღეს მაღალ ხელფასებს ღებულობენ, შესაძლებელია ამ ხელფასებისთვის და ასე ვთქვათ სოციალური გარანტიებისთვის იბრძვიან, მაგრამ მათ შვილებზე მოახდენს გავლენას ისევ ის სასამართლო სისტემა, რომელიც თვითონ შექმნეს. და ამაზე უნდა დაფიქრდნენ მომავალი თაობები ამ ქვეყანაში, აი ამ დღევანდელი გადაწყვეტილებით, რომელიც მიიღო საქართველოს პარლამენტმა ამჟამინდელი გადაწყვეტილებით, უსპობენ მომავალს ამ ქვეყანაში იმ თაობებს, რომლებიც არ იმსახურებენ იმას, რომ იცხოვრონ არადემოკრატიულ და არაგანვითარებულ ქვეყანაში. ამიტომ ვფიქრობ, რომ ყველა უნდა დაფიქრდეს ამაზე, მაგრამ როგორც ჩანს, ამისი რესურსი დღევანდელ ხელისუფლებაში აღარ არსებობს. მოსამართლეები წინა ხელისუფლების დროსაც იმ ადგილას იყვნენ და ანალოგიურად მათი გადაწყვეტილებები ბევრ კითხვის ნიშანს ბადებდა. ასეა ახლაც და ასე იქნება მომავალშიც. სანამ თავად ხელისუფლება არ იტყვის უარს ამ მანკიერ გამოცდილებაზე, რომ აკონტროლოს ყველაფერი, რაც სასამართლოს უკავშირდება. ცდუნების რისკი მაღალია და შესაბამისად ეს რთული იქნება, მაგრამ ნებისმიერ ხელისუფლებას უნდა ახსოვდეს ის მწარე გამოცდილება, რაც წინა მთავრობის დროს იყო. გირგვლიანის საქმე თუ სხვა, რაც საბოლოო ჯამში იმ მთავრობას პოლიტიკურ ფასად დაუჯდა. 2012 წელს მთავრობის ცვლილების მიუხედავად სასამართლო სისტემაში არსებული კლანი უცვლელი დარჩა. ისინი ამჯერად ახალ პოლიტიკურ ძალასთან გრძნობენ თავს კარგად, მეტიც უვადოდაც გამწესდნენ. მე არ გამოურიცხავ არც იმას, რომ ხელისუფლების ცვლილების პირობებში ეს მოსამართლეები შეეცადონ, რომ ასევე ასე ვთქვათ დაალაგონ საქმე უკვე ახალ მართლ პარტიასთან. ანუ ეს მათ ჩვევაში აქვთ, ისინი წინა ხელისუფლებას ემსახურებოდნენ, დღეს ემსახურებიან ამას და დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ბევრ ხელისუფლებას მოინელებენ, ასე ვთქვათ, თუ კი არ იქნება პოლიტიკური ნება, რომ უბრალოდ სასამართლო გაათავისუფლო. ამიტომ არის სრული გაწმენდა სისტემის აუცილებელი, იმიტომ რომ ჩვენ უსამართლო სისტემის ნანგრევებზეც კი ვერ ავაშენებთ სამართლიან სისტემას. ველი უნდა მოსუფთავდეს. ქართულ ოცნებას ეს არ ესმის, როგორც ჩანს ვერ გაუაზრებია ამ პრობლემის სიმწვავე. გამოიტანეს გამომტყუნებელი განაჩენი ამ მოსამართლებმა იმ თანამდებობის პირებისთან დაკავშირებით, რომლებიც მაშინ იყვნენ ხელისუფლებაში. და ეს გააკეთეს. არანაირი უხერხულობის განცდა მათ ამაზე დარწმუნებული ვარ არ ქონიათ. და ეს ადამიანები ახლა უვადო მოსამართლეები გახდნენ. მომავალში გარანტია აქვს ქართული ოცნების ხელისუფლებას, რომ ეს მოსამართლეები ანალოგიურად არ მოიქცევიან? ფაქტია, ივანიშვილს უვადოდ დანიშნული მოსამართლეები სწორედ საკუთარი მმართველობის უვადოდ გასაგრძელებლად ჭირდება. კონსტიტუციის ამ პროცესზე მორგების ნიშნებს კი ყოველდღიურად ვხედავთ. არალეგიტიმური და რადიკალური გზა. ეს სიტყვები ამ ორი დღის მანძილზე ყველაზე ხშირად ისმის, თუ კი მთავრობა შეიცვალა. როგორ შეიცვლება სასამართლოს უვადოდ დანიშნვის ბერკეტი? ერთი არის შემდეგი პარლამენტის კონსენსუსი და პოლიტიკური გადაწყვეტილება, რომ გაუქმდეს უვადოდ დანიშვნა, ეს მოსამართლეები წავიდნენ სახლში და ასე შემდეგ. მეორე ვარიანტი არის საკონსტიტუციოს და უზენაესის გაერთიანება, რასაც ასევე მოყვება სერიოზული ძვრები და მოსამართლეების გათავისუფლება. ეს არ არის ცუდი აზრი, ანუ ეს არის სასამართლოს ამერიკულ მოდელზე გადასვლა. მესამე ვარიანტი არის ის საკმაოდ მტკივნეული პროცესი, რომელიც მიმდინარეობს ახლა ალბანეთში, რომელშიც ჩართულია ორივე ხელით ევროკავშირი, რომელიც არის მოსამართლეების
ფართომასშტაბიანი გადამოწმება და ამის შედეგად ვიღაცების გაშვება სახში და ვიღაცების დატოვება. დაუშვათ მოხდა პოლიტიკური ცვლილება, შეიცვალა მთავრობა და მათ პარლამენტის დახმარებით გააუქმეს უვადო დანიშვნები. ან უზენაესისა და საკონსტიტუციო სასამართლოს გაერთიანებით ეს მოსამართლეები გაუშვეს. არსებობს კიდევ ერთი ბერკეტი ამისთვის, თუ კი აღმოჩნდა მართლაც სერიოზული დარღვევები და დაიწყება სისხლის სამართლებრივი დევნა ამ ადამიანების. ამ შემთხვევაში დგება კიდევ ერთი მნიშვნელოვანი დილემა. რა ქნას იმ ხალხმა, ვის საკითხებსაც უზენაეს სასამართლოს მოსამართლეები მთელი ამ პერიოდის მანძილზე განიხილავენ. განიხილავს ან გადაიხედება თუ არა მათი საკითხი და ვინ გადახედავს. სტრასბურგის სასამართლომ გაზაფხულზე შექმნა პირველი პრეცედენტი ისლანდიის შემთხვევაში, სადაც გაუქმებასთან ერთად ანულირებული იქნა ისლანდიის სასამართლოს მთელი რიგი გადაწყვეტილებებიც. მე მოუწოდებ ყველა მოქალაქეს, რომელიც მოხდება უზენაეს სასამართლოში ამიერიდან, იფიქროს ამ შესაძლებლობაზე. ეს პრეცედენტი არის სტრასბურგის უახლესი გადაწყვეტილება ისლანდიის წინააღმდეგ გაზაფხულიდან, სადაც მან თქვა, რომ თუ მოსამართლე იყო არასწორი პროცესის შედეგად დანიშნული, მის მიერ განხილული საქმეები დგება კითხვის ნიშნის ქვეშ. ანუ ჩვენი მოქალაქეები, რომლებიც მოხვდებიან უზენაეს სასამართლოში, ამდენი განცხადებების ფონზე და ფართო საერთაშორისო კონსენსუსის ფონზე, რომ ეს იყო მახინჯი პროცესი, დგებიან შესაძლებლობის წინაშე, რომ მათ თქვან, რომ ამ მოსამართლეების მიერ ბოძებული სამართალი არ არის. მთელ ამ პროცესებმა კიდევ ერთხელ დაგვანახა, რომ პარლამენტმა ისევ არ გაითვალისწინა ხალხის მოთხოვნა და საზოგადოებაში გაჩნდა მოსამართლეების უვადოდ დანიშვნასთან დაკავშირებით. ისევ გაიცინა ხელისუფლებამ, მაგრამ ისევ დაავიწყდათ, რომ იცინის ის, ვინც ბოლოს იცინის და ამ პროცესით დაიწყო მათთვის უფრო რთული, ეკლიანი გზა გამოსვლების, მიტინგებისა და დაუმორჩილებლობის. სანამ უმრავლესობა უვადო მოსამართლეების სიას ამტკიცებდა, პარლამენტში ფეკალიების სუნი დადგა. ქართულ ოცნებაში ზოგადად ისეთები ამოტივტივდნენ, ვისი სახელებიც კი არ ჰქონდა აქამდე გაგებულია, აბა თუ ვინმე ნაცნობი იყო, ნელ-ნელა ყველა მიდის პარტიიდან და მათ ადგილებს ქვედა ფენებიდან ამოტივტივებულები იკავებენ. ასე გავიგეთ, მაგალითად, ხობის მაჟორიტარი დეპუტატის ირაკლი დაჩი ბერაიას სახელიც. ჯერ იყო და უშიშრად ხმალამოღებული შეეწინააღმდეგა ის ბიძინა ივანიშვილს და პროპორციული არჩევნების ინიციატივა ჩაუგდო. შემდეგ ეს ხმალი ქარქაში ჩააგო და ასევე ვაშკაცურად შიშველი ხელებით კი არა, შიშველი ფეხებით დაუპირისპირდა რომან კოცილიძეს და მას წიხლი ჩასხო. იმიტომ რომ ხელები ერთგვარ მოკლე აღმოაჩნდა. სამაგიეროდ დაჩბერაიას საცეცები აქვს გრძელი. ოპოზიცია ამტკიცებს, რომ ხობში ყველაზე მნიშვნელოვან თანამდებობებზე ადამიანები სწორედ ბერაიების ოჯახთან ახლობლობის ნიშნით შეირჩევიან. ტენდერებსაც ბერაიები აკონტროლებენ და თუ ეს სიმართლეა, გასაგებიც არის, რატომ იბრძვის დაჩი ბერაია მაჟორიტარული სისტემის შესანარჩუნებლად, თუ ის დეპუტატი აღარ იქნება, მთელი სანათესავო უმუშევარი დარჩება. ჩვენი ჟურნალისტი სამაგრელოში შეეცადა ადგილობრივ მოსახლეობასთან გაერკვია, რა იციან მათ მაჟორიტარი დეპუტატის შესახებ. რას წარმოადგენს ირაკლი დაჩი ბერაია? 101 დეპუტატი მომხრე და 3 წინააღმდეგი. ირაკლი დაჩი ბერაია რამდენიმე კვირის წინ თელმა საქართველომ გაიცნო. მე დავჭერ ჩემს არგუმენტებს და ისევ ჩემს პოზიციას. რამდენიმე დღის წინ კი კიდევ უკეთესად. ირაკლი დაჩი ბერაია ხობის მაჟორიტარი დეპუტატია. სამეგრელოში ოპოზიცია ამბობს, რომ მისი პარლამენტში მოხვედრის შემდეგ ხობში საჯარო სტრუქტურებში დასაქმებულთაგან ყოველი მეორე ბერაია ან სხვა გვარის, მაგრამ მაინც ირაკლი დაჩი ბერაიას ნათესავი. ხობი რომ დედაშვილი ბიძაშვილის კანტორად აქცია დაჩი ბერაია? ოპოზიციის ინფორმაციით ხობის მაჟორიტარი დეპუტატის დედა ხობის საკრებულოს სოციალური კომისიის თავმჯდომარეა. ხობის საკრებულოს იურიდიული კომისიის თავმჯდომარე დავით ბერაია, საპროცედურო კომისიის თავმჯდომარე დაჩი ბერაიას დედის მამინდაშვილი თეა გელანტია. ხობის მუნიციპალიტეტის კულტურულ საგანმანათლებლო ცენტრს ნაირა ბერაია ხელმძღვანელობს, რომელიც მაჟორიტარის გარებიძაშვილია. ხობის საკრებულოში მისულ მთავარი არხის ჟურნალისტ ჩამოთვლილთაგან უმრავლესობა სამსახურში არ დახვდა. ვინც დახვდა, მათ ირაკლი დაჩი ბერაიასთან ნათესაური კავშირი კატეგორიულად უარყვეს.
დაჩიბერაიას სანათესავარი დასაქმებული ძირითადად საკრებულო. ამაზე ვერ გეტყვი, საკრებულოში არ ვიცი, ამაზე ვერ გეტყვი, არ ვიცი. ერთადერთი არის დაჩიბერაია და ერთ-ერთი კომისიის თავმჯდომარე. რატო არ არის? მაგრამ ეს იყო მანამდე სანამ დაჩიბერაია პარლამენტის წევრი გახდებოდა. საბრძანდება ქალბატონი თემა. შებულებაში არ ვიცი რა. იცი თუ არა რომ ის არის დაჩიბერაიას ნათესავი და მისი ნათესაური კავშირის პროტეჟეობით მოხდა აქ. მე არ ვიცი რომ ნათესავი არის, ნამდვილად არ ვიცი რომ არ არის, რანაც ვიცი რომ ნათესავი არ არის. არ არის ახლა ესეთი მდგომარეობა ხობის რაიონში რომ ბერაიებმა აიკვლესო და ასეთი მდგომარეობა. არ არის ეს ასე, ჩვენ ვართ, ვარსებობ და ვიარსებთ ყოველთვის, ეს გვარი, რა ვქნათ? შესაბამება სიმართლეს. არანაირად. არანაირი ნათესავი. არანაირი. სადაც გნებავთ, იქ იკითხეთ. უბრალოდ მოგვარი ხარ თუ? მოგვარე ვარ, დიახ. და არა ნათესაური კავშირი. არანაირი. შეგიძლიათ გადაამოწმოთ, მე ნათესავები სულ სხვა გვარი ვწავს. ნათესავი რას ნიშნავს? იცი რას ნიშნავს? პასუხების გაცემა არის სურვა ირაკლი დაჩიბერაიამაც, რომელიც ჩვენს გადამღებ ჯგუფს ხობში დახვდა. სავარაუდოდ ის საკუთარ ქალაქში გუშინდელ აქციაზე ხალხის წამოსაყვანად ჩავიდა. არ გამოგივა ეს ამბავი. არც ერთი ბერაია ნათესავი არ ამყავს. დანარჩენ შეკითხვებზე არ გიპასუხებდი, რომ შეხარ ნაცმოძრაობის პრესამსახური. დარწმუნიათ ექიმი ქალბატონი. დაჩიბერაიას დედა კი ამტკიცებს, რომ ეს ადამიანები საკრებულოში მანამდე მუშაობდნენ, სანამ მისი შვილი პარლამენტში მოხვდებოდა. ჩემს შვილს და ჩემს ოჯახს ერთი დაყავს მარტო ბერაია. არც დეიდაშვილი, არც ბიძაშვილი, არც მამიდაშვილი, არანაირი ბერაიებთან, არანაირი კავშირი სხვებთან არ აქვს. არც ნაირა, არც ირაკლი, არც ბეჟანი, კიდევ ვინ მითხარით, არც ლელა. არანაირად ჩემი ნათესავები არ არიან. და მინდა გითხრათ, რომ ესენი ყველანი იყვნენ, სანამ ჩემი შვილი მოვიდოდა აქ დასაქმებული. არ არის მნიშვნელოვანი ვინმეს ვუმტკიცოთ დღეს, ვინ არის მისი სისხლით ნათესავი, როცა წამყვან პოზიციებზე ყოველი მეორე ბერაია შეგხვდება მისი შორეული თუ ახლო ნათესავი. ის ადამიანები, ვინც დაჩიბერაიას უდიდესი ნდობით სარგებლობენ. თანამდებობებზე ბოლო დროს დაწინაურებული ბერაიები, რომ ნათესავები არიან, ამაზე მისი მეზობლებით საუბრობენ. ეს ახალი ამბავი არ არის. ყველა მისთვის, რომ აი თვითონ სათავიდან რომ მოყვეთ, იქიდან დაყოლებული ყველა ამათი ნათესავები ერთმანეთის ნათესავ ყარაულს ვერ დანიშნავ, უბრალო ყარაულს თუ ამ ნათესავი არა საჯარო სამსახურს სადმე. ოპოზიციის ინფორმაციით, სოფლის მხარდაჭერის პროგრამითა და ერთპირთა ხელშეკრულებით ყველაზე მაღალანაზღაურებადი ტენდერებიც ირაკლი დაჩიბერაიას ნათესავებს აქვთ მოგებული. ნუკრი და ნუგზარ წოწონავები მამაშვილი არიან, რომელთაც კომპანია ნიკა და იკა ქართული ოცნების მთავრობაში მოსვლის შემდეგ დააფუძნეს. წოწონავების კომპანიამ ხობის მუნიციპალიტეტის გამგეობის მიერ გამოცხადებულ 17 ტენდერში მიიღო მონაწილეობა და აქედან 6-ში გაიმარჯვა. კომპანიამ ერთ შემთხვევაში ვალდებულება ვერ შეასრულა. საერთო ჯამში კი ტენდერებიდან 9 მილიონამდე თანხა მიიღეს. რაც პროექტში იყო და იყო მონახაზი, ის გააკეთა თვითონ ნუკრიმას. ვინ გითხარ ვარ შეუსრულებელი ხელშეკრულებით? ირთან, როდესაც დებთ ვალდებულების სამუშაოებს. ხელშეკრულებით დაცულებს ყველა მეწარმე, რა თქმა უნდა. და რამდენი ასეთი აი ახლა მე ზეპირად არ მახსოვს ყველა ის 200 ობიექტია შესრულებული ხობის მუნიციპალიტეტში და ვის რამდენია შესრულებული ზეპირად არ მახსოვს, მაგრამ შეასრულა რამოდენიმე. კი ბატონო. რა ვიცი, რამოდენიმე. ირჩეოდა, ანუ განსაკუთრებულად რა ბაზრის კვლევის საფუძველზე. სოფლის მხარდაჭერის პროგრამით ერთპირთა ხელშეკრულებით ყველაზე მაღალ ანაზღაურებადი ტენდერები აქვს მოგებული მის ნათესავს. ნუგზარ წოწონავას. მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი ის არის, რომ ამ სახელ და გვარს არის ამოფარებული მისი მამა ალბერტ ბერაია. ალბერტ ბერაია დადის მერიაში და ის უთითებს, რომელი ტენდერი მოაგებინოს თავის ნათესავს. ასევე ხელფასების გაცემაში, მუშების აყვანაშიც ალბერტ ბერაია კურირებს. წოწონავების კომპანიამ გარეგანათების მოწყობის სამუშაოები სანახევროდ შეასრულა. თბილისის ცენტრი სავსეა ხალხით ეს გუში ვნახეთ 10,000 ადამიანით, რომელიც აქ საკუთარი ნებით შეიკრიბა იმის საზეიმოდ, რომ საქართველოს ამბანის და მიხედვით რიგითობით მოუწია ევროსაბჭოს თავმჯდომარეობა. არანაირი ზეწოლა, არანაირი მოსყიდვა, რას ამბობთ, ხალხი თვითონ ჩამოვიდა რეგიონებიდან სადღესასწაულოდ და საზეიმოდ. ევროსაბჭოს თავმჯდომარეობა, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ ახლა მითხარით რამდენს გჯერათ, რომ ამის აღსანიშნავად შიმშილისგან გაძვალტყავებული ხალხი საკუთარი ნებით ამ ხელა გზას გადის და თბილისში ჩამოდის. თან
მართლა ზემი მაინც ყოფილიყო, ხალხს კონცერტს დაპირდნენ და ამაშიც კი მოატყუეს. დაღამებამდეც ვერ მიატანეს, ფოიერვერკი დღისით გაუშვეს, ისე რომ შავი კვამლი უფრო მეტი ჩანდა, ვიდრე ფერადი ნათება. შეკრების რეალური მიზეზი ხო ყველამ ვიცით, ქართულმა ოცნებამ საკუთარ თავს, საკუთარ მხარდამჭერებს და ოპოზიციას აჩვენა, ჩვენ უფრო მეტნი ვართო. მართლ გუნდს ამის ჩვენება რომ დაგჭირდება, ამით თვითონვე აღიარებ, რომ ძალიან ცუდად გაქვს საქმე. ისიც კარგად ვიცით, განსაკუთრებით იმ ადამიანებმა, ვინც გუშინ ქუჩაში იდგა, თუ რა მეთოდებით აიძულა ბიძინა ივანიშვილმა ამ ხალხს ქუჩაში შეხრა. მსგავსი მეთოდებით, როგორც ეს შარშან გააკეთა და საქართველოს აიძულა სალომე ზურაბიშვილისთვის მიეცა ხმა. სამწუხაროა, რომ ასეთ გადამწყვეტ მომენტებში ხალხი მის მეთოდებს მაინც ემორჩილება და მილიარდერის დაკლულზე ცეკვავს. უბრალოდ ივანიშვილი კი პირდება ხალხს მუსიკას დაგიკრავთო, მაგრამ სულაც არ უკრავს, კონცერტი არ იმართება, ხალხი კი მაინც ცეკვავს. ამიტომაც ყავს დღეს ისეთი პრეზიდენტი, რომლისაც თვითონ ქართულ ოცნებასაც კი რცხვენია. მომდევნო სიუჟეტი შესაბამისად მადამ ლობიოს ინტრონიზაციის 1 წლის იუბილეს ეძღვნება. ყველაფერი იზეიმეს მთავარის გარდა. ეს ტაშიცა და ფოიერვერკი ხვალ სალომე ზურაბიშვილს უნარგებოდა, მაგრამ მთელი რესურსი, ფინანსურისა და ადამიანურის ევროსაბჭოს მინისტრთა კომიტეტის 6-თვიანი თავმჯდომარეობის აღნიშვნას გუშინ ისე შეალიეს, პრეზიდენტის პირველი 1 წელი არც არავის გახსენებია. კეთილსინდისიერად აღვასრულებ პრეზიდენტის მოვალეობას. ამ ქალბატონის სიტყვებს 1 წლის წინ ქვემეხებით ესალმებოდნენ. ახლა კი კინკილა მაშხალის გაშვებაც არ უნდათ. განა არ ახსოვთ, თუმცა სულ უფრო ხშირად დავიწყება ურჩევნია. უცხადებ სრულ ნდობას საქართველოს შეიარაღებულ ძალებს. 1 წლის წინ ასე ამბობდა. 1 წლის შემდეგ ასე. არც ჯარი გვაქვს, არც იარაღი და არც გვექნება. შეიძლება თუ არა არმიაზე პირადი მოსაზრება ჰქონდეს ადამიანს. შეიძლება. შეიძლება თუ არა არმიაზე პირადი მოსაზრება ჰქონდეს უმაღლეს მთავარსარდალს. არ შეიძლება. შეიძლება თუ არა უმაღლეს მთავარსარდლის ადეკვატურობაზე საკუთარი მოსაზრება ჰქონდეს თავდაცვის მინისტრს. თურმე შეიძლება. ყველამ ვიცით, როგორი ქიზიყური პირდაპირობით შეუძლია საუბარი ივანიშვილის საყვარელ ბიჭს, ირაკლის. ამიტომ ზურაბიშვილს მგონი მაინც მადლობა აქვს სათქმელი, რომ მინისტრმა ყველაფერი ისე არ უთხრა, როგორც იფიქრა. თანაც ეს პასუხი სამინისტროს სახელით გამოაქვეყნა, ლოგოტიპით, ვინმეს რომ რამე არ შეეშალოს. რა თქმა უნდა, ყოველად მიუღებელი არის საერთოს მთავარსარდლის მხრიდან მსგავსი შინაარსის განცხადების გაკეთება. არა და ჯერ მხოლოდ 1 წელი შესრულდა ზურაბიშვილის აღსაყდრებიდან, როგორც ახლა თავად უწოდა. დედამიწამზე სულ 1 წრე შემოუარა. პრეზიდენტი კი თავისი ორბიტიდან აშკარად მაგრად გადახრილა. ამ უკანასკნელი განცხადების შემდეგ რომ დააქციეს თავს ყველაფერი, თავი Facebook-ით იმართლა. პრეზიდენტის ბულინგი რას ემსახურება? ვრცელდება დამახინჯებული და გროტესკულად კონტექსტიდან ამოგლეჯილი მისი სიტყვები, ცილის მწამებლური შეფასებებით და ინტერპრეტაციებით. ინტერპრეტაცია რომ არ შეგეშალოთ, უნდა მოისმინოთ ამ ფრაზის თავი და ბოლო. ციტატა გრძელდება საუბრით ქართული მეცნიერებისა და კულტურის უნიკალობის შესახებ, რასაც ბევრი დაეთანხმებოდა. აი დასაწყისი კი ცოცხალ დისკუსიას წარმოშობს. არ არსებობს რომ საქართველოს სოფლიოში გახდეს ცნობილი ღვინით და სხვათა შორის თუ კარგად დაუკვირდებით, პრინციპში ერთი ძალიან მაგარი გამოფენის გამო. ვინმე იტყოდა საფრანგეთის ყოფილ მოქალაქეს, ღვინის პირველი შემქმნელების შური ალაპარაკებსო. ხოდა შეცდებოდა. სულ რაღაც თვენახევრის წინ ქართული ღვინის დიდებამ იაპონიის იმპერატორის ინტრონიზაციაც კი დაჩრდილა. თუ აღსაყდრება, თუ რაც იყო. ეს ქვეყანა არის ჩვენთვის ძალიან მეგობრულად განწყობილი ქვეყანა, არც ერთი არ ყოფილა, რომელმაც არ დაიწყო საუბარი ქართული ღვინიებს. და ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის, იმიტომ უკვე პოპულარიზაცია არის. იაპონიის მთელი საიმპერატორო კარი და სრულიად ბიზნეს სამყარო თუ ქართულ ღვინოზე ლაპარაკობს, დაგვიჩოქებია მსოფლიო და ვერ გაგვიგია. მისი პრეზიდენტობის 1 წელიწადში შეგვეძლო მსოფლიო სხვა ბანკიდაც დაგვეჩოქებინა და გაგვებრუებინა, მაგრამ ივანიშვილს ეს ერთი პროექტი ჩაუვარდა. საპატრიარქოსთან პირდაპირ დაპირისპირების უფრო შეეშინდა, ვიდრე საზოგადოებისათვის. მარიხუანას პლანტაციებს აქამდე ენგურიდან ალაზნამდე გადაჭიმავდა. გავსინჯე მარიხუანა ერთხელ ცხოვრებაში და ძალიან არ მომეწონა. და გავსინჯე ერთხელ კოკაინი. ერუდირებული და განათლებული უნდა იყოს ჩემი ქვეყნის პრეზიდენტი, რითაც ნამდვილად გამოირჩევა ქალბატონი სალომე. პოლიტიკურმა ერუდიციამ და განათლებამ ბოლო 1 წელიწადში ბევრჯერ უმუხტლა. შინაც და გარეთაც. მიანმას ლიდერთან ფოტოს ჩაჩხაკუნება და Facebook-ზე ატვირთვა ვერ მოასწრო, რომ გასული კვირის 3 დღე პოლიტიკისთვის ღირსების შემნარჩუნებლად გამოცხადებულმა On San Suu Kyi ჰააგის საერთაშორისო ტრიბუნალში გაატარა და უპასუხო დატოვა კითხვები მუსლიმთა გენოციდის შესახებ.
თუმცა რა, ისედაც ხომ ვიცოდით, რომ ზურაბიშვილს თავისებური წარმოდგენა აქვს მართლმსაჯულებასა და ხელისუფლების პატიმრებზე. პოლიტპატიმრები არ არიან საქართველოში, ქალბატონო სალომე. არა, პოლიტპატიმრებს საქართველოში რა უნდათ? მთავარი იყო, რომ 1 წლის წინ ვაშაძე არ ავირჩიეთ და აი, ასეთმა კლიპებმა იმუშავა. ასეთი ბოროტი რეჟიმის კადრები. აღსაყდრებიდან ზუსტად 9 წელიწადში ზურაბიშვილის ხელისუფლებამ იმ კადრების რიმეიკი გვაჩვენა და ისეთ წარმატებას მიაღწია, რომ პარლამენტის ხშირთმიანი თავი დაკარგა. ნელ-ნელა კი ოდნავ მაინც პროდასავლური მთელი ელიტა. ეს ის შემთხვევაა, როდესაც ზურაბიშვილი უკომენტარობას ამჯობინებს და უპარტიობას. არსებობს ეჭვი თქვენს კამპანიაში მილიარდერ ივანიშვილის მონაწილეობის შესახებ. მას არ ჰქონდა ეს ძალაუფლება. არ მქონია არც წინასწარი კონსულტაცია, არც შეთანხმება. ფონდმა ქართუმ განაცხადა, რომ დაფარავდა 600,000 ამომრჩევლის ვალს. საერთაშორისო გამჭვირვალობა ამბობს, რომ ბიძინა ივანიშვილმა იყიდა ეს ხმები, რაც ძალიან სერიოზული ბრალდებაა. ეს არაა ბრალდება. ზოგადად ეს არ ახდენს გავლენას არჩევნებზე. ეს ჩემთან არ იყო დაკავშირებული. მე არ ვიყავი ამ გადაწყვეტილების ნაწილი. ქალბატონო სალომე, საარჩევნო კამპანიიდან რატო ჩამოგაშორეს? უცნაური საარჩევნო ტაქტიკა კი მოუფიქრა ქართულმა უცნებამ. საერთოდ გააქრო კანდიდატი საზოგადოებრივი სივრციდან. ვაშაძეს პრეზიდენტობისთვის ივანიშვილი, კალაძე, კობახიძე, ბახტაძე და სხვა ფალავნები ეჭიდავებოდნენ. და სუსი. ზურაბიშვილს დეკორაციის როლიც არ დაუტოვეს. ბანერებზე თვითონ მიეხატნენ ბიჭები. რატო როგორ არ ჩანვარ? არ ჩანვარ? აქეთი ჩანვარ. სალომე ზურაბიშვილის დიდი უპირატესობით გამარჯვება ქართული ოცნებისთვის ღირსების საქმეა. საქართველოს როგორც ევროპული ოჯახის ღირსეულ წევრს სჭირდება სწორედ ევროპული პრეზიდენტი. როგორც იმას ესმოდა რაიმე ღირსებისა, ისე ამას ევროპულობისა. მაგრამ პატარ-პატარა ზურაბიშვილების უფრო ზუსტად პატარ-პატარა ივანიშვილების როლი მისცეს და ამათაც არ დაზოგეს თავი. არც საბიუჯეტო თუ პარტიის შავი სალაროს რესურსი. მე დავახომ გადავწყვიტეთ ხმას ვაძლევთ სიყვარულს, სიკეთეს და სილამაზეს და სალომეს. სიყვარულს, სიკეთეს, სილამაზესა და სალომეს მალვა უნდაო. გადამალული კანდიდატი გამარჯვებულად გამოცხადების შემდეგაც ინაუგურაციის დღესაც კი საჯარო ღონისძიებებზე რასაც ქვია მიიპარა პანთეონშიცა და გმირთა მემორიალთანაც. ზურაბიშვილი ყველაფრიდან გამოდიშეს, მაგრამ მაინც რთულად დასამორჩილებელი აღმოჩნდა. იმ იშვიათ შემთხვევებში, როდესაც პატრონს ეპარებოდა, ისეთებს ამბობდა მეორე უფრო გულდაგულ კეტალდნენ. როგორ შეიძლება რომ ეკლესია ამ დონეზე იღებდეს მონაწილეობა საარჩევნო კამპანიაში და სხვათა შორის როგორც პრეზიდენტი, მე ამაზე მექნება ძალიან ძლიერი პროტესტი, იმიტომ ეს არის დარღვევა ყველა იმ შეთანხმების, რაც არსებობს მართლმადიდებელი ეკლესიის და სახელმწიფოს შორის. რაც მართალია. საპატრიარქოზე სხვა ქართველი პოლიტიკოსები ასეთ ამამად ვერ საუბრობენ. მით უმეტეს, როდესაც ასორზე არჩევნების ბედი დევს. მაგრამ ეს ანტიკლერიკალური პრინციპულობა მალევე გაქრა. წყლის ერთი ფყურება და ალბათ ივანიშვილის ერთი შეგონება საკმარისი გახდა, რომ ხევალი ღვთისა ნინო ზურაბიშვილი ჯერ მონახვთისა ლევან ვასაძის გვერდით წირვაზე დამდგარიყო. შემდეგ კი წმინდა ნინოს გზას შესდგომოდა. მადლობა ღმერთს, ჯვარი მაინც არ შეუკრავს თმით. ამბობენ რომ კათოლიკი ვარო. არა ვარ კათოლიკე, ვარ მართლმადიანი. სალომე ნინო ზურაბიშვილი რამდენიმე თვეში სარწმუნოებისა და მამულის ისეთ დამცველად იქცა, რომ გარშემო ყველა მეზობელი ერთად გადაიკიდა. წამოვიწყე ეხლა ხან ჩვენ ორ პარტნიორებთან ეს საკითხი, შეიძლება ამან გამოიწვია რაღაცა შედეგები. გარაჯის მონასტრის გამო დაწყებული სკანდალის შედეგი რამდენიმე თვეში ასეთია. გამოქვაბულებში აზერბაიჯანელი მესაზღვრეები აღარც ტურისტებს უშვებენ და აღარც ბერებს. თავისივე გაფუჭებულის გამოსასწორებლად მივლენილმა ზურაბიშვილმა ვერც ბაქოდან ჩამოიტანა მშვიდობა, ვერც ერევნიდან. მეზობლებთან ურთიერთობის დალაგება ახლა სხვა ხელისუფლებების საქმეა. პრეზიდენტს კი გრანდიოზული პროექტები აქვს ხორცშესასხმელი. ევროკავშირში თურმე ადგილი თავისუფლება და სხვამ არავინ შეგვასწროს. ბრექსიტი გაუჩენს ახალ ვალდებულებებს ევროპას. ეს ჩვენ ახალ კარს გაგვიღებს. ჩვენ ამ სიტუაციაში გსურს მაქსიმალური სარგებელი მივიღოთ. ლოგიკურია, რომ ქვეყანას, რომელიც სტაბილურად წინ მიდის და სურს ევროპა, ვერ მოეპყრობი იმ ქვეყანაზე ნაკლებად, რომელიც მას შორდება. საქართველოს, რომლის ამორჩევლის ერთ ნაწილს გუშინ ევროკავშირში გაწევრიანება აზეიმეს, ბრეგზის დიდად არ ადევნებს თვალს. ლონდონებში, ბრიუსელებსა და მშობლიურ პარიზებშიც კი საქართველოს ბრიტანეთის ჩანაცვლების იდეის განსახილველად არც ჟურნალისტები ყოფნით და არც ანალისტები. და ეს არის ის კითხვა, რომელსაც თქვენ უნდა სვამდეთ, რომელზედაც ანალისტები და ჟურნალისტები უნდა ფიქრობდნენ.
შტატიანი თუ უშტატო გამправებლები ასე დროს სულ ამბობენ ფრანგულიდან თარგმნის და იმიტომ გამოსდის ასეთი ქართულიო. ანალისტები ჯანტაბას საუფრანგულა, მაგრამ მისი 6 წლიანი პრეზიდენტობის უდიდეს გამოცანად დარჩება, რომელი ფრანგული სიტყვიდან თარგმნა ეს უკვდავი გამოთქმა. ახალი იდეები, ინოვაციები, ეს ყველაფერი ერთად უნდა შევწყდათ. ისინი ვინც ხვირს იბზუებენ, კარგი რა, როდემდე უნდა გვაძახოთ, რომ ზურაბიშვილი 2007-ში საქართველოს აბრალებდა წითელ უბნის დაბომბვას, 2008-ში კი ომის დაწყებასო, ეს ოდნავ მიჩუმდნენ. ისევ ზურაბიშვილმა მიაჩუმა, როდესაც გამოაცხადა ამერიკული ბაზა არ გჭირდება, რუსს გააბრაზებსო. აზრი ყველა ენაზე ერთნაირად მავნებლურია, რუსულის გარდა. არ მგონია საქართველოში ამერიკის ბაზის აშენება რეკომენდებული იყოს. არაა საჭირო გადავდგათ ნაბიჯები, რომლებიც შეიძლება პროვოკაციად იქნას აღქმული და ამასთან არ მგონია შეერთებული შტატები აქ სამხედრო ბაზის ქონისთვის მზად იყოს. პრეზიდენტმა ეს ჯერ კიდევ მაშინ თქვა, როდესაც კოლექტიური ბორის ბიძინას მხარდაჭერა ჰქონდა და იცოდა, რომ მის ნათქვამს გამართლებას მაინც მოუძებნდნენ. თუმცა თვალსა და ხელშუა ასრულდა სკეპტიკოსების წინასწარმეტყველება. ჯერ სათხართ ეგენი ერთმანეთს ისეთ ამბავს დააწევენო. დააწიეს კიდეც. მარიამობის ამნისტიის გამო, რომლითაც ზურაბიშვილმა ციხიდან უმძიმესი მუხლებით მსჯავრდებულები გამოუშვა, მათ შორის პოლიციელის მკვლელიც. გაიგებთ, როცა დრო იქნება. შეწყალების სკანდალმა ისეთ სიმაღლეს მიაღწია, პროკურატურამ გამოძიება დაიწყო, ვინ შეუტანა პრეზიდენტს სიაო. არადა თავად ადმინისტრაციამ გაავრცელა ვიდეო, სადაც ამნისტირების საზეიმო მომენტი საგანგებოდ არის გადაღებული. მეოთხე თვე მთავრდება და ჯერ არაფერი ვიცით, ვინ მოაწერინა ხელი უცნაურ ამნისტიაზე. ისევე როგორც ვერ გავარკვიეთ, ვინ დაბლოკა სინოდის შუამდგომლობა დეკანოს მამალაძის შეწყალების შესახებ. მე ვაცხადებ ჩემთვის, როგორც პრეზიდენტი და ეს არის ჩემი სრული უფლება, მორატორიუმს შეწყალებაზე. საუკეთესო ანალისტებიც კი ვერ თანხმდებიან, რატომ გაექცა ზურაბიშვილს აპარატის უფროსი 9 წელიწადში. ან ვის გამორჩა თამრიკო ჭოველიძის სახელის ხსენება 9 აპრილს დაღუპულთა ხსოვნის მიღებაზე. რატომ მიგზადე? რატომ მიდივარ? ჩემი შვილი არ აცელის საერთოდ. თამრიკო ჭოველიძე არ დაასწავლის მამა, მე და წავიდე. დანამდვილებით ვიცით, რატომ გააქცია პრესპიკერი 8 თვეში. ხატია მოისტრაფიშვილს არაპატიეს ზურაბიშვილის მიმართ კრიტიკული ჟურნალისტის მეგობრული მხარდაჭერა Facebook-ზე. სოციალურ ქსელში გამოქვეყნებული პოსტების გამო გაუშვით ქალბატონის ამბავს. არ ვაპირებ მანქანაში, რომ გიპასუხოთ. თუ გნებავთ, დავჯექით მანქანაში. მაშინ ოპერატორიც უნდა დაჯდეს აუცილებლად. კარგი, წავედით მაშინ. ამათი წასვლის შემდეგ პრეზიდენტის ახირებები უფრო რთული გასამართლებელი შეიქნა. ევროპული ვალუტა რომ დღითიდღე გიაფდება, ცხოვრება კი დღითიდღე გიზრდება, ზურაბიშვილის ანტიკვარიატი შესყიდვებს ვერ გაიგებ. მით უმეტეს სიამაყეს ვერ იგრძნობ. ჩვენ ვართ ამ აკრიტხმის წინაშე, იმით რომ პირველად საქართველოს ისტორიაში მოხდა მსგავსი მასშტაბის შესყიდვა. დაახლოებით 1.200.000 ლარი იყო გამოყოფილი ანტიკვარული ავეჯის და ინვენტარის შესაძენად. ძალიან ანალისტობა კი გამოუვიდათ. ანტიკვარიატისთვის დახარჯულ 1.200.000 ლარის გარდა 255.000 გადაიხადეს რესტავრაციაში, 720.000 ლარი კი თანამედროვე ავეჯსა და ფარდებში. საერთო ჯამში თანხა 2 მილიონს გვარიანად გადასცდა. ათონელის ქუჩის რეზიდენციაში შესულმა პირველი სწორედ ისე გააკეთა, როგორც ძველ მართლაც ანტიკვარულ ანეკდოტია. აქანა დადგა სტენკა. პრეზიდენტი უნდა იყოს ხალხთან, მაგრამ მაინც ზევით უნდა იყოს. ოცნებას დაგპირდნენ, ანეკდოტში კი მოგახვედრეს. აღა ოცნებაში სალობიეში აღარ გიშვებენ, როდესაც ზურაბიშვილი usვამს ჭადს ქოთნის ძირს. ისი საქართველო აქ არის. სალობიეში, როდესაც სხვა საქართველოს 300 მეტრში პოლიცია არდებს. ანტიკვარიატში, როდესაც ჯანდაცვის სახელმწიფო პროგრამა კოტრდება. იმიტომ რომ პრეზიდენტი უნდა იყოს ხალხის ზემოთ, ნებისმიერი პარლამენტარის, მინისტრისა და ჩინოვნიკიც. ასეა ეს ცხოვრება და სანამ ბატონი ბორის ბიძინა რაიმე ახალს არ მოიგონებს, ცვლილებების მომხრე ანალისტებმა ძალიანაც ნუშეთხანით ტვინ. რაც მე დავაკელი, თენგო გუგუტიშვილმა დაამართა. კიდევ კარგი გადარჩენილები ვართ, რომ სალობის ზურაბიშვილს მარიხუანა არ მოსწონებია, იმიტომ რომ ისედაც მოწეულივით ლაპარაკობს და იქცევა და მართლა რო ეწეოდეს, კიდე წარმოიდგინეთ რა დღეში ჩაგვაგდებდა. საერთოდ შეგახსენებთ, რომ 5 წელი კიდევ უნდა გავუძლოთ წესით თუ რამე არ მოხდა ამ ქალბატონს. ამ თემაზე საუბარი გაგრძელდება პოსტფაქტუმის შემდეგაც. მთავარ აქცენტებში ნიკა გვარამიასთან ერთად. ნიკა, საღამომშვიდობისა. ვინ იქნებიან ანალისტები, რომლებიც შეაფასებენ სალომე ზურაბიშვილის 1 წელიწადს. როგორც მე ვამბობ ხოლმე, მადამ ლობიოს 1 წელიწადს პრეზიდენტობის სავალწელს. ვინ იქნებიან ვინ? ანალისტები, როგორც ის ამბობს. ანალისტები. საინტერესო ანალისტები გვეყოლება. ქალბატონ ზურაბიშვილი კიდე მე მგონი შემთხვევით არ წამომცდენია. იმ პროცესშია ზუსტად პოლიტიკურში, რასაც ბიბლიური პრინცი ორნანის სახელი მოსდევს ფუძედ.
აღარ დავაკონკრეტებ ტერმინს ხელმეორედ. უბრალოდ ეგრე გავიგონე და არ გამიკვირდებოდა შენგან ეგრო გეთქვა. სიამოვნებაში ყველაზე სწორი შეფასება ამ საკითხს ამ ქალის ერთწლიან მმართველობას მისცა ამ ქვეყნის მთავარმა პოლიტიკურმა მიმოხილველმა და თუ ვინ მიმაჩნია ამ ქვეყნის მთავარ პოლიტიკურ მიმოხილველად და რა შეფასებაზე მაქვს საუბარი, ამასაც ჩემს გადაცემაში ნახავთ მთავარ აქცენტებში. ერთი წელი სალომე ზურაბიშვილის აღსაყდრებიდან, როგორც თვითონ უწოდებს და მე მგონი აღსაყდრება უნდა უწოდოთ ჩვენს, იმიტომ რომ აიტანეს და საყდარზე დაავანეს, ის არავის არ აურჩევია, შეგახსენებთ. სტუმრები, რომლებიც შეაფასებენ მის პრეზიდენტობას, არიან საქართველოს მესამე პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი, განსაკუთრებით ჯარის ნაწილზე გვექნება რა თქმა უნდა გამახვილებული ყურადღება. მე მას შევპირდი და აუცილებლად აუსრულებ ჯარის ნაწილზე შეფასებას გავაკეთებთ ამ გადაცემაში. სალომე ზურაბიშვილის გამონათქვამებს გულისხმობ, დევი ჭანკოტაძე და გიგი კალანდაძე, ასევე შემფასებლები, ორი გენერალი, ორი ყველაზე ცნობილი, ალბათ ვარაუდებ ყოველ შემთხვევაში ჩემი აზრით ასეა, გენშტაბის ყოფილი უფროსი. სალომეს ერთი წელი ყველასთან გაფუჭებული ურთიერთობა, ყველა მეზობელთან გაფუჭებული ურთიერთობა და მთავარ სარდლის ერთი წელი ჯარი არ გვყავს და არც გვეყოლება. ამ განცხადებით დასრულდა პრაქტიკულად ერთი წლის თავი. მეორე ბლოკი იქნება უკვე იმ საკითხებზე, რომელიც მნიშვნელოვანი იყო ამ კვირაში და გვეყოლება ბევრი სტუმარი მოკლე ჩართვით, იმედი არა პირდაპირი, არამედ გადატანითი მნიშვნელობით, გიგა ბოკერია, ნიკა მელია, შალვა ნათელაშვილი, დათო ბერძენიშვილი, გიორგი ვაშაძე, გუბა სანიკიძე, ფიქრია ჩიხრაძე და ნინო გოგუაძე. რას ფიქრობენ ისინი მოკლე ჩართვის მსხვერპლ პრეზიდენტზე და რას ფიქრობენ ამ კვირაში გამართულ ცეკას 25 თუ 26 ყრილობაზე, რომელიც არც მეტი არც ნაკლები თავისუფლების მოედანზე ჩატარდა. არათავისუფალი ხალხი შეკრებილი თავისუფლების მოედანზე. ესეც იქნება ჩვენი თემა და გიგა ბოკერია და სამი შეიძლება ასე ითქვას ქართული თავისუფალი აზრის ლიდერი, ორი ყოველ შემთხვევაში დანამდვილებით ამერიკის ყოფილი ელჩი, საქართველოს ყოფილი ელჩი ამერიკის შეერთებულ შტატებში და ლევან თარხნიშვილი, რას ერჩით მათ პროკურატურა. ამ საკითხსაც გავარკვევთ პირველ რიგში გიგა ბოკერიასთან, რომელიც მთავარი არის ამ საქმეში, როგორც ჩანს, მთავარი ინტერესი საქართველოს პროკურატურის და ბოლოს ჩვენი მთავარი მოკავშირის ტერიტორიაზე ჩატარებული ალბათ ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო ვიზიტი ბოლო პერიოდის განმავლობაში. 4 ოპოზიციონერი ქალი, 4 გამორჩეული პერსონა ამერიკის შეერთებულ შტატებში, ორი მათგანი უკვე დაბრუნდა, ელენე ხოშტარია და ხატია დეკანოიძე ჩვენთან. რა იმედები მოგწეს ამერიკელებმა. ერთადერთმა ხალხმა, რომელსაც ჯერ კიდევ შეუძლია იმედი ჩაგვისახოს. მოკლედ ვიყურეთ აუცილებლად. სალომე ზურაბიშვილით ვიწყებთ, არასწორი ქალი პრეზიდენტით და სწორი ქალებით ვასრულებთ გადაცემას. აუცილებლად ვიყურეთ. საინტერესო. ჩართვები არ ვიცი რამდენად მოკლე იქნება, მაგრამ გადაცემა აშკარად გრძელი გამოვა, იმიტომ რომ სტუმარი ძალიან ბევრი იქნება. დიდი მადლობა ნიკა გვარამია დაბრუნდება პოსტფაქტუმის დასრულებისთანავე, მთავარი აქცენტებით. ჩვენ დავბრუნდებით რეკლამის შემდეგ. თქვენ ცოტა ხანში ნახავთ ძალიან საინტერესო ექსპერიმენტის შედეგს. ჩვენმა კოლეგამ რადიო თავისუფლების ჟურნალისტმა გადაწყვიტა 170 ლარით ეცხოვრა ერთი თვე, როგორც ეს გათვალისწინებულია საარსებო მინიმუმით. თქვენ ნახავთ, შეძლო თუ არა მან ეს. დაგველოდეთ რამდენიმე წუთში პირდაპირ ეთერში ვბრუნდებით. თქვენ უყურებთ პოსტფაქტუმს, მე გიორგი გაბუნია ვარ. შესაძლებელია თუ არა დაახლოებით 170 ლარით ერთი თვის განმავლობაში არსებობა. ჩვენი ქვეყნის ოფიციალური მონაცემებით შეიძლება ასეთია სწორედ საარსებო მინიმუმი. აქ არ არის ოღონდ საუბარი ნორმალურ ცხოვრებაზე. ლაპარაკია იმაზე, რომ ადამიანი ცოცხალი გადარჩეს და ამისთვის აუცილებელი კალორიები მიიღოს, მინიმალური. საუბარია არსებობაზე შესაბამისად და არა ცხოვრებაზე. მაგრამ სინამდვილეში აღმოჩნდა, რომ საარსებო მინიმუმით არსებობა შეუძლებელია, რაც საკვირველი აღმოჩენა სულაც არ არის. ჩვენმა კოლეგამ, ჟურნალისტმა რადიო თავისუფლებიდან გადაწყვიტა საკუთარ თავზე ჩაეტარებინა ექსპერიმენტი და ერთი თვის განმავლობაში ეცხოვრა 170 ლარით. როგორ ფიქრობთ, რამდენ ხანს გაძლო მან? ერთ თვეზე ფული ნამდვილად არ იყო. მიუხედავად იმისა, რომ მინიმალურად ხარჯავდა მხოლოდ აუცილებელში და ძირითადად მხოლოდ საჭმელში. და მაინც 170 ლარი დაგეგმილზე ბევრად უფრო ადრე ამოიწურა. ნახეთ, როგორია ცხოვრება საარსებო მინიმუმით. ჟურნალისტი თეა თოფურია დღიურში აღწერდა თავის მინიმალურ არსებობას. ჩვენმა ჟურნალისტმა გიორგი ქვიშიანმა ეს დღიურები
გააცოცხლა. დღეს საქართველოში საარსებო მინიმუმი არის 170 ლარი და 80 თეთრი. ანუ სახელმწიფო ფიქრობს, რომ ეს არის ის თანხა, რომლითაც ადამიანს შეუძლია თვის განმავლობაში თავი გაიტანოს. რადიო თავისუფლებამ გადაწყვიტა ექსპერიმენტი ჩაეტარებინა და მე თეატოფურია ვცდილობ ერთი თვის განმავლობაში ვიმყოფინო საარსებო მინიმუმი. 171 ლარი როგორმე თვის ბოლომდე რომ გაგვყვეს, რამდენიმე აუცილებელი წესის დაცვაა საჭირო. ეს წესები პირველივე დღეს შევიმუშავე. არავითარი მზაკარწები, ძვირია. არავითარი ხორცი, კარაქი, არაჟანი, ხორცის საარსებო მინიმუმის კალათაში კი შედის, მაგრამ მე მისი საყიდელი ფული ჯერ ვერ გამოვნახე. არავითარი კაფე და ტაქსი, მით უფრო ახლა, როცა ტაქსით მგზავრობას მატარებლის ბილეთის ფასი აქვს. არავითარი მკურნალობა, მხოლოდ ის, რასაც სახელმწიფო დაზღვევა ფარავს, მაგალითად მოტეხილი ფეხი. მაგრამ რა უნდა გქონდეს მან, ვისაც ანტიდეპრესანტი, კონტრაცეპტივი, ტყივილგამაყუჩებელი, ან თუნდაც დ-ვიტამინი და ხველების წამალი სჭირდება. ალბათ ნერვები აივანზე ჯდომით და მზის ჩასulis ყურებით უნდა დაიწყნაროს. არასასურველი ორსულობისგან კი უფრო იაფის საშუალებით დაიცვას თავი, მაგალითად დაწვეს და დაიცინოს. არავითარი შინაური ცხოველები. შენ რომ გშია, კიდევ არ აუშავს. მაგრამ სხვა რომ გიყურებ, შიერი თვალებით ნამდვილად აუდანელია. მიახლა მხოლოდ პატარა ზაზუ ნამყავს, რომელსაც სტაფილოს ნაფსქვენიც ყოფნის. საგულდაგულოდ მოვიძიე სახლში მორჩენილი პროდუქტები. კილო წიწიბურა, კილო ოსპი და 1 კილა პომიდორის კონსერვი. კონსერვი ზუსტად ისევე გამიხარდა, როგორც ფილმ პიანისტში უხარია მთავარ გმირს დაკონსერვებული კიტრის აღმოჩენა. გარდა ამისა ვიყიდე მზესუმზირა წონით, 3 სტაფილო და 3 ხახვი. 3 ერთჯერადი ცხვირსახოც, კილო შაქარი, კილო ბრინჯი, ყავა. ხო, ამას არ უნდა ვამბობდნენ, ამ ცხვარი. მე ტკბილეული მიყვარს და სუსნაობის გადაჩოვა ერთ დღეში მარტივი არ არის. ეს ყველაფერი 11 ლარი და 10 თეთრი დამიშდა. გზის ფულს არ ვთვლი, რადგან როგორც წესი ისეთ რაღაცებზე დავდივარ, მართლა მინიმუმზე რო ვცხოვრობდი, არ ვივლიდი, მაგალითად სამსახურში და სასწავლებლად, რომლის საფასურით წელიწადში 2500 ლარია. ესე იგი ვარ უმუშევარი, უსწავლელი, ნერვებ დაწყვეტილი, თავიდან მციოდა კიდეც, რადგან ეკონომიის მიზნით გათბობა გამოვთე. მაგრამ 2 დღის მერე წელი რო ამტკივდა, ისევ ჩავთე. ჩემს სურდოს სახელმწიფო არ უმკურნალებს, წამალი კი გათბობაზე იაფი არ ჩდება. თან ვირთხასაც გაუხარდა ტურნირში გამოყო. მანამდე სიცივისგან ისე იყო ნახევრში ჩაფლული ვერც შეამჩნევთ. ბრინჯი 1 სტაფილოთი და 1 ხახვით გემრიელი გამოდგა. სანაცვლოდ მზესუმზირა არ გაამართლა. იაფი კი იყო, მაგრამ ძაღე. თუმცა მაინც ბოლომდე შევჭამე. წინათვის კომუნალური გადასახადები აღმოჩნდა დენი 10 ლარი, დასუფთავება 2.50, წყალი 4, გაზი 22 ლარი, სულ 37 ლარი და 72 თეთრი. ჩემი მინიმუმი თვალსადახელშუა ილევა, მაგრამ ჯანდაბას ის მაინც მეწოდინება, რომ გადასახადები გადავიღე. სახლში მოძიებული წიწიბურა მოუხარში და მთელი დღე მავჭამდი. რამდენიმე დღის წინანდელი პურით დავჭერი და ორცხოფილად გავუქვე. ნამცხვარი ისევ ვიყიდე, რა თქმა უნდა, საკუთარი თავის ტუქსვით და მორალის კითხვით. კიდევ იძულებული გავხდი ნათურამე ყიდა, რადგან გადაიწვა. 5 ლარიანი ავარჩიე, უფრო იაფი წინაკვირას ვცადე და იმან ერთი კვირაც ვერ გაცვლა. ეკლესიაში სეფისკვერში ლარი გადავიხადე, ჩვეულებრივი შაბათი იყო. როცა შაბათი მიცვალებულების დღეს ემთხვევა, მიცვალებულებზე მეტად ადგილობრივი გაჭირვებულები ცხონდებიან ხოლმე. ხალხს პანაშვიდის გადასახდელად პური, ღვინო, ზეთი და წყალი მოაქვს და მერე იმათ ურიგებენ, ვინც მოწყალებას ითხოვს. მოკლედ ზეთი თუ გამომელია, მიცვალებულთა დღეს დაველოდები. ხანდახან ცოცხლებიც მაგათ ხარჯზებთ. დღეს მეგობრის ხაჭაპურმა კი დამანაყრა, მაგრამ სანაცვლოდ ჩამფუნი გამომელია. რადგან ისედაც ბევრი ფული მაქვს დახარჯული, ახალი აღარ მიყიდია. თავი საპნით დავიბანე და მერე ბალზამი მივაშველე. მართალია დილით დავარსმა გამიჭირდა, მაგრამ ეგ არაფერი, აი ტანსაცმელი რომ გამიწვდეს, მერე რა ვქრებ. ახალი რამის ყიდვა შეუძლებელია. ალბათ ისევ სამოწყალოდ გამოტანილი ძველმანები და უნდა მოერგოს კაცმა რამე. ამიტომაცაა, რომ დღეს ბებიები, როგორც წესი, შვილიშვილების გამონაცვალი ტანსაცმლით დადიან. მარტო ჩვენთან თუ ნახავ პოტასებში გამოწყობილ მოხუცს, თინეიჯერულ მაისურზე შალის ბებრული ჟაკეტი რო აქვს შემოცმული. ჩემი დღევანდელი მენიუ ყიყლიყუა, კვერცხი და პური. წიწიბურა ისევ მოუხარში, ყავაც ჯერ არის.
თუმცა ამ ყველაფერში უკვე 100 ლარი მაქვს დახარჯული. არა და წინ კიდევ 3 გრძელი კვირაა. ვერ გავიგე საარსებო მინიმუმი ზამთარ-ზაფხულ ნაძვივით ერთი და იგივე რატომ არის. ზამთარში აშკარად 2 მაქვს ხარჯავ. მეორე კვირა ისე დაიწყო, ხილი ვერ ვიყიდე. არა და ზაფხულში 1.5 ვაშლატამა შეიძლება 5 ლარად მოგცე. დღეს პატარა 3 ლარიანი პიცა და ნამთვარი მქონდა. ეს მენიუ მალე შიმშილობა დამიჯდება, მაგრამ თავს ვერაფერს ვუხერხებ. სესუმზირაც მოვხალე. არ განაყრებს, მაგრამ ყურადღება კარგად გადააქვს. ეს ყველაფერი 5 ლარი და 70 თეთრი დამიჯდა. ვერომ პომიდორის კონსერვი მეგონა სინამდვილეში ტომატ პასტა აღმოჩნდა. იხტიბარი მაინც არ გავიტეხე და ჩიჟი-პიჟი მოვამზადე. ყურთან ერთად ურიგო არ იყო. სტაფლო გაუმელია და აღარს ტუალეტის ქაღალდი და ჭურჭლის სარეცხე ჟელე მაქვს. თან 2 დღეა მაგრატელს ვეძებ. დამეკარგა და არ მინდა ახალი ვიყიდო. მთელი სახლი გადავაკოთე. გუშინ სტაფილო ვიყიდე. ასე რომ დღეს ისე სტაფილოიანი ბრინჯი მაქვს. დიდი ქვაბით გავაკეთე. მაინც ერთსა და იმავეს ვჭამდა, ყოველ დღე რატომ ხარშო. კიდევ ზეთში შემწვარი პურით მივაყოლე, ერთგვარი ფოკაჩა. რა თქმა უნდა, რასაც იტალიური ფოკაჩა ქვია, ის სხვაგვარად გზავდება და მეორად გემრიელიც არის, მაგრამ გაჭირვებაში ესეც წავა. ჩვეულებრივი პური დავჭერი, ზეთში შევწვი და ნევრისა და თავშავას ნარევი გადავხსნი. ყავაში 2 ლარი და 50 თეთრი დავხარჯე. მეტი დღეს არაფერი შემიძენია, რაც მქონდა იმას დავყაბული. უკვე კარგა ხანია თმა შესაღები მაქვს, მაგრამ როგორ შევიღებავ, როცა 2 ლარიანი მაგრატელი ვერ მიყიდია. მიუხედავად იმისა, რომ მალე ჩემი ჭაღარი დამბლადურს დავემსგავსები, გამოსავალს მაინც ვერ ვხედავ. დღესაც სტაფილოიანი ბრინჯის დღეა, კვერცხით შევიწვი. თუმცა უკვე მიფუჭდება ჯანმრთელობა და მასთან ერთად ხასიათიც. კიდევ ერთი რაც ამ მინიმუმს ახასიათებს ისაა, რომ სტუმარი თუ მოგივა დიდი ყავა შესთავაზო. ხოლო მაღაზიაში ვალი თუ აიღე, ის დასაბრუნებლად ახლა სხვაგან მოგიწევს ვატსაპი. დღეს დაბადების დღეზე მოვხვდი და ერთბაშად ტორტის 2 ნაჭერი გადავსაცლე. უგემრიელესი მარწყვის ტორტი იყო, მაგრამ როგორც ტარტანიანის მსახური პლან შეიტყოდა, როგორი კარგიც არ უნდა იყოს სადელი, მხოლოდ ერთხელ გაწყები. დღეს 2 რამ მაქვს. გუშინდელი მოხარშული წიწიბურა და დაბალი წნება. ამ კვირაში 42 ლარი და 87 თეთრი მაქვს დახარჯული. რაც წინა კვირის 100 ლართან ერთად 142 ლარი და 87 თეთრია. თუ გავითვალისწინებთ, რომ საარსებო მინიმუმი მხოლოდ 170 ლარია, გამოდის, რომ 2 კვირა მხოლოდ 29 ლარი უნდა ვიმყოფინო. დღეს დავალიანების გამო ინტერნეტი გამეთიშა. გადახტაზე ფიქრით, დრო არც რა მიგარგავს. თავისუფალი ქსელი მოვუძებნე და უსინდისოდ დაუკავშირდი. აი ასე ითვისებს სხვის საკუთრებას, როდესაც შენი აღარ გადაჩნია. დღეს ბავშვობა გავიხსენე და სიგუას ხაჭაპური გამოვაცხე. ვინც არ იცის, გადმომარტავ. თენგის სიგუა 1992-1993 წლებში საქართველოს პრემიერ-მინისტრი გახლდათ. მაშინ კი ხალხი შიმშილობდა. თონის პური დავჭერი, მარილს წყალში ჩავალდე და ზეთში შევწვი. თხლეობა გამოვიდა. თუმცა ჩემს სასახელოდ უნდა ვთქვა, რომ მაინც შევჭამ. ღარიბი კაცი ხალხს უმეტესად განხდარი წარმოუდგენია. არა და რაც ეს ექსპერიმენტი დავიწყე, 1 კილო მაინც მოვიმატე. რადგან ძირითადად პურს და ცომოლ ვჭამდი. და შემდეგ დასკვნამდეც მივედი. მესამე ხარისხის სიმსუქნე, ერთმანეთთან შეუსაბამო ტანსაცმელი, ნახევრად შეღებილი თმა, გაფუჭებული კბილები და მზისგან დამწვარი კანი. აი ასეთია ღარიბი ადამიანის გარეგნობა საქართველოში. სამსახურში კეთილხალხს რა გამოვლოს? ნასტასიამ ხადა მიყიდა, ბექამ პიცა გამიყო, ზვიადმა მანდარინი. ყავას კარგა ხანია დასოს ვყარავ. პრეზენტაციის გასაშუქებლად მისულს კი ფურშეტის საუნდა. ამერიკას არ აღმოვაჩენ თუ ვიტყვი, რომ როგორც ყველა ქვეყანაში, საქართველოშიც არის ადამიანების ჯგუფი, რომელიც წინასწარ არ ყვევს, სად რა ღონისძიება იმართება, შემდეგ კი სუფთად ჩაცმული საქმიანი სახით მიდის ამ ღონისძიებაზე დასასრებად. მიზანი ერთადერთია, ფურშეტი. დღეს მოხარშული ბრინჯი და მურაბა მქონდა. კიდევ ერთი ნაჭერი ნამდვილი ხაჭაპური. წევარ და ვფიქრობ, რომ მალე ახალი წელი მოვა. რა უნდა დადოს სუფრაზე იმ ადამიანმა, რომელიც საარსებო მინიმუმით ცხოვრობს. მაგალითად, მარტოხელა მოხუცმა 200 ლარიანი პენსიით. იმ დაურსდა გოზინახს ვინჩივის, საწუწუნ კაფესაც კი ვერ იყიდის. თუ ექსპერიმენტი გავაგრძელე, ახალ წლამდე მეც საბოლოოდ გავველურდები.
შეიძლება გრინჩივით შობაც მოვიყვარო და აღდგომამდე არ გამოვაჩინე. მე-19 დღეს ჩემი 29 ლარი ბოლო თეთრამდე ამოიწურა. სხვათა შორის ბოლო თეთრები არა საჭმელში, არამედ ჰიგიენის საშუალებებში დავხარჯე, რომ არ შემეძინა პირდაუბანები რჩებოდი. შესაბამისად, შევიძინე და იძულებულიც გავხდი ექსპერიმენტი შევეწყვიტა. იმის იქით მხოლოდ ბანალური შიმშილი მელოდა. მგონი გაცილებით მოსახერხებელია ადამიანი კი არა კოღო იყო. კოღოს საარსებო მინიმუმი თვეში 30 წვეთის სისხლია. ამოირჩევ ვინმეს და ყოველდღე დაგბერ. ასე კი ადამიანი რომ ხარ და მუდმივად ხვალ რავჭამოს დავდობ, მარტივად რო ვთქვათ. მხოლოდ 19 დღე გაძლო ჩვენმა კოლეგამ 170 ლარით და წარმოიდგინეთ რომ არის ჩვენს ქვეყანაში ძალიან ბევრი ადამიანი, რომლისთვისაც 170 ლარიც კი ჩვეულებრივი ოცნებაა. მე არ ვიცი ისინი როგორ არსებობენ. სამწუხაროდ ცხოვრებაზე კიდევ ერთხელ ხაზს უსვამ, აქ ლაპარაკით ზედმეტია. გადავიდეთ ჩვენი გადაცემის ბოლო თემაზე, რომელიც ძალიან მტკივნეულია უკვე თითქმის 40 დღეა. იმიტომ რომ ტყვეობის 37 დღე გავიდა, უკვე ერთ თვეზე მეტია, ექიმი ვაჟა გაფრინდაშვილი საოკუპაციო რეჟიმის პატიმარია. მისმა დატყვევამ დაუსრულებელი მითქმა-მოთქმა გამოიწვია, ერთ მხარეს მას ცოცხალ გმირს ეძახიან, მეორე მხარეს კი შეთქმულების თეორიებს ავითარებენ და ფარულ მიზეზებს ეძებენ, რისთვის გადავიდა გაფრინდაშვილი ოკუპირებულ ტერიტორიაზე. მაგრამ ვერანაირი შეთქმულების თეორია ვერ შეედრება იმას, რაც ქართული ოცნების დეპუტატმა იკადრა. ერეკლე კუხიანიძემ ექიმის ქმედებას მყრალი პროვოკაცია უწოდა, მისი ოჯახის წევრებს იდიოტები ეძახა და ბოლოს დედაც აგინა. ხო იცოდაო, რომ იქ ოკუპანტი იყო და დაიჭერდნენ, რას გადადიოდაო ქართული ოცნებისთვის დამახასიათებელი დამოკიდებულება. დეპუტატ კუხიანიძეს მაგალითად საქართველოს დროშაზე ფეხის დადგმა რომ მოსთხოვონ აუცილებლად დაადგამს. აბა ანწუხელიძესავით თავს ხო არ მოაკლევინებს, წინასწარ იცის რომ მოკლავენ. შინდისელი ბიჭებისგან განსხვავებითაც კი არ დაელოდება ოკუპანტს, აუცილებლად გაიქცევა. ხომ იცის რომ ამდენ რუსს მაინც ვერ მოერევა და რატომ უნდა შეაკლას თავი და ასე შემდეგ. ასეთია კოლაბორაციონისტი ქართული ოცნების დამოკიდებულება, ამიტომაც შეესია კუხიანიძის მსგავსი ტექსტებით ბოტების მთელი ჯარი ექიმის ოჯახს. დღეს მის მხარდასაჭერად საოკუპაციო ხაზთან ასეულობით ადამიანი თბილისიდან ჩავიდა. ჩვენმა ჟურნალისტმა კი ვაჟა გაფრინდაშვილის შვილი ჩაწერა. მოусმინეთ მას და ნახეთ რა მდგომარეობაშია ოჯახი, როდესაც მამა დაკავებულია და დახმარების ნაცვლად ხელისუფლებიდან მას ლანძღავენ და აგინებენ. ფაქტიურად 37 დღეა ვცხოვრობ რაღაც სიზმარში, ველოდები როდის გავიღვიძებ, როდის დაბრუნდება მამა სახლში. არაფერი მამაჩემს ახალი არ უთქვამ. იცი ამას მომვა აქედან, მაგრამ იქ, როდესაც ცხინვალის ციხეში ხარ, დაკავებული ყავხარ რუსის ჯარს იზოლატორში და ერთადერთი შენი ხსნა არის ის, რომ აღიარო ეგრეთ წოდებული საზღვარი და ამას არ აკეთებ. ამას სჭირდება ძალიან დიდი გამბედაობა. ამაზე არასდროს არ მიფიქრია, რომ ესეთი რაღაც ოდესმე ჩემ ცხოვრებაში მოხდებოდა და ესეთი არჩევანის წინაშე მომეჩემი დადგებოდა, მაგრამ მისი ხასიათიდან გამომდინარე არ გამგურობია. ძალიან ბევრი იმედი იყო, 2-3 დღეში გამოვა, 2-3 დღეში გამოვა და ეს 2-3 დღე არ გავიდა, 37 დღე და აი არ დამთავრდა ეს 2-3 დღე. მე იყო 100%-იანი დაპირებები, რომ აუცილებლად გამოვა. ეს იმედი რომ გიცრუდება, რაღაცნაირად ანუ ინგრევი ადამიანი. ისო მე აქვსი ვარ, ვიძლევი ინტერვიუს და მამა არის ცხინვალის იზოლატორში და გვიწევს ეს ბრძოლა, აქციების გამართვა და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი დაიწყო 9 ნოემბერს. თავიდან იყო აი მართლა ჩვეულებრივი შოკი იყო და შემდგომ ანუ რაღაცნაირად ასე ვთქვათ, გონს მოვეგეთ, რომ ეხა არ არის ის დრო, როცა ჩვენ უნდა ვიჯდეთ ვინერვილოთ და ვაიმე რა გავაკეთოთ და გადავედით ეგრევე აქტიურ ქმედებებზე.
ეხლა ვართ ელბაქიძის დაღმართზე, მივამართებით საოკუპაციო ხარისხებს, კერძოდ სოფელ ლუძიში, დუშეთის რაიონში და ძალიან ბევრი ხალხი მოვიდა და სიმართლე რომ გითხრა, ამდენ ხალხსაც არ ველოდე, ძალიან გვაძლიერებს ეს ყველაფერი. სრულიად უცხო ადამიანები გვიკავშირდებიან, რჩევებს გვეძლევენ რა როგორ გავაკეთოთ, ძალიან ჩართულები არიან ამ ამბავში და ეს ყველაფერი რა თქმა უნდა გვამხნევებს. მის გარდა რომ კარგი ექიმია, როგორც მოვიკითხეთ, სახელიანი ექიმია, ამას გარდა კარგი პატრიოტია და ნამდვილად გმირია. ოჯახმა რომ მოწოდება გააკეთა, რომ დაგვიდექით მხარშიო და როგორი გულგრილი უნდა იყო. უსამართლობის განცდა როცა გააქვს სურვილი, რომ წამოხვიდე და შენებური პროტესტი გამოხატო. მართლა გმირთან გვაქვს საქმე და ეს ის შემთხვევა, როცა აი თვითონ ამ ავტობუსშიდაც კი ვხედავ ადამიანებს, რომელთან ჩემი შეხედულებები ბევრ საკითხზე არის განსხვავებული. მაგრამ ეს ის მომენტია, როცა მართლა მთელი ერი უნდა ერთიანდებოდეს. არა, ვიცი. ვაჟა გაფრინდაშვილის ნაირი ადამიანები წერენ საქართველოს ისტორიას და დღეს აი ეს ახალი გვერდი იქნება. მე გახლავართ ზურაბ კიკალეიშვილი. გარიდებული ვარ ქალაქიდან 1-20 წელიწადია. ლევანტელი ჩემი ჩამოსვლა იყო გამოწვეული პროტესტით, ძირითადად პროტესტით ამ ხელისუფლების მიმართ. უბრალოდ მივდივართ იმისთვის, რომ გავაპროტესტოთ ეს უკანონო დაკავების ფაქტი და ტყვეობაში ყავთ იქ ექიმი. მამაჩემი ექიმი, რომელიც მიდიოდა, რომ ისევ ხალხს დახმარებოდა, ყავთ ტყვეობაში უკვე 37 დღეა და უბრალოდ ამის გასაპროტესტებლად მივდივართ მშვიდობიანად. თვითონ ის რომ ის იმყოფება თავის სამშობლოში და ციხეში, თავისი ჰუმანური მისიის გამო ეს გვანადგურებს ჩვენ მის ოჯახის წევრებს და ახლობლებს. გვინდა გაუშვათ ეს თეთრი ხალათი, რომ იქნებ გადალახოს მართულ ხვართები და ვაჩვენოთ, რომ ექიმებს საზღვრები არ აქვთ. სადაც საჭიროა, იქით მიფრინან. თავისუფლება ვაჟა ექიმს. თავისუფლება ვაჟა ექიმს. ეს ხალხი რაც აგდგას, მხოლოდ ეს ხალხი არა. ვიცი, დარწმუნებული ვარ. როგორც წამოხვედით ამ სიშორეზე. მე ვფიქრობ, რომ ეს დასაფასებელია და ეს უნდა დააფასოს პირველ რიგში სახელმწიფომ და სახელმწიფომ ესეთი ადამიანი არ უნდა დატოვოს ტყვეობაში. გვგრძნობთ ადამიანების მხარდაჭერას და ძალიან მნიშვნელოვანია ეს ჩვენთვის და ამით ვწმუნდებით, რომ ის პრინციპები, რასაც მამა ვაჟა გაფრინდაშვილი იქ იცავს ცხინვალის ციხეში, ფუჭად არ არის და რეალურად მთელი საქართველო იზიარებს. დარწმუნებულია, ბუნებრივია ხელისუფლებასაც უნდა მისი ტყვეობიდან განთავისუფლება, მაგრამ იმიტომ რომ არასაკმარისს აკეთებს, ჩადგა რაღაც თავდაცვით პოზაში და რაც ყველაზე მეტად სამარცხვინო და გულისამრევია, თავისი ბოტები და ტროლები მიუსია ოჯახს. აქ არის საქართველოს თავისუფლება. საქართველოს თავისუფლება, რომელიც დაატყვევეს ოკუპანტებმა და ეს ადამიანი, ექიმი ვაჟა არის სიმბოლო მართლა საქართველოს თავისუფლების, გაუტეხობის, სინდისის. გვახსოვდეს საოკუპაციო ხაზი, რომელიც გადის ჩვენს მიწაზე, აქედან ჩანს ახალი ბაზა რუსული ოკუპანტებისა და აქვე უნდა დაფიქსირდეს ოჯახის მოთხოვნა, სურვილი და საზოგადოების მხარდაჭერა, რომ პირველი საკითხი ჩვენი სახელმწიფოსთვის დღეს უნდა იყოს ვაჟა გაფრინდაშვილის გამოხსნა ტყვეობიდან. მინდა მიმართო ყველა ჩემს კოლეგა პრეზიდენტს, ან ყოფილ პრეზიდენტს, ვინც აი აქ მოგვიყვანია საოკუპაციო ხაზთან. მინდა რომ გამოიყენოთ თქვენი ავტორიტეტი და თქვენი ხმად შეაწიოთ ჩვენს მოთხოვნას. გამოუშვებულ იქნას ვაჟა გაფრინდაშვილი უკანონო პატიმრობით. ყველა დავდგეთ ჯაჭვში, ვაჩვენოთ რამდენი ვართ.
აჯა გაფრინდაშოვმა ჩაიდენა ინდივიდუალური გმირობის აქტია, სხვანაირად ვერ შევაფასებ. ჩვეულებრივი გმირობაა რა, ადამიანს შეეძლო თავისუფალი ყოფილიყო და თვითნებურად აირჩიათ ყოობაში ყოფნა იმისთვის, რომ არ გადასულიყო საკუთარ პრინციპს. დაიწყო მიზანმიმართული შავი PR კამპანია ვაჟა გაფრინდაშვილის წინააღმდეგ, მაშინ როდესაც სახელმწიფო და ხელისუფლებას დაკავშირებული და ახლომდგარი პერსონები იწყებენ ვაჟა გაფრინდაშვილის გინებას. ეს შეურაცხყოფელი არის და ეს არის აბსოლუტურად მიუღებელი. ხა ვართ პარასკევის მოლოდინში. პარასკევს არის ისევ სასამართლო 20-ში. ხა პარასკევის მოლოდინში ვარ და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ეს მოლოდინები ისევ არ გაგვიცრუდება. არ ვიცი, საგიჟეთში ვცხოვრობ, ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ მალე დამთავრდება, მაგრამ ჯერ არ დამთავრებულა. თავისუფლებას და ოჯახში დაბრუნებას ვუსურვებ ვაჟა გაფრინდაშვილს. ჩვენ დავასრულეთ. Factum დაბრუნდება ერთ კვირაში, თქვენ ახლა კი გელოდებათ მთავარი აქცენტები მთავარ არხზე. გემშვიდობით მომდევნო კვირამდე კარგად იყავით.